Paketin kodu gönderiyorum. Romanis Mobix'tir. Favorita Sosaket. Მოგესალმებით, თქვენ უყურებთ რეაქციას, რომელსაც ყოველ სამშაბათს და პარასკევს წარმოგიდგენთ მე, ჟურნალისტი ინგა გრიგოლია. TV პირველის მაყურებელთან ერთად ჩვენ ამ წუთებში გვისმენს მთელი საქართველო რადიო მაესტროს ეთერით FM-ზე 94.7. რამდენიმე წუთში ჩვენ მოგიყვებით რა წერია იმ წერილში, რომელიც პატიმარმა დეკანოზმა გიორგი მამალაძემ საპატიმროდან გამოგზავნა და რომლის წაკითხვაც სინოდმა არის სურვა. Ამ თემაზე სამეგრელოდან ის მღვდელმსახური ისაუბრებს, რომელსაც ჩვენი ვარაუდით წაკითხული ან მოსმენილი უნდა ჰქონდეს დეკანოზის წერილი და მისი შინაარსი, სადაც იგი გამოძიების ზეწოლაზე საუბრობს და იმაზე, როგორ მოითხოვდა მისგან გამოძიება, რომ ყველობის მცდელობის თანამონაწილედ პატრიარქის ძმისშვილი მეუფე დიმიტრი დაესახელებინა. ასევე რეაქციაში რამდენიმე წუთში სოფელი ქანდა და მამა სერაფიმე, რომელიც გუშინ მოსკოვის ყოფილ მერს იური ლუშკოვს მასპინძლობდა, რამაც საქართველოში კიდევ ერთხელ ააზვირთა ეროვნული ემოციები. აქვე ჩვენი ინტერაქტივი, როგორ ფიქრობთ, უნდა შემოეშვა თუ არა საქართველოში იური ლუშკოვი, რომელსაც სოხუმსა და ცხინვალში ვიზიტები დარღვეული აქვს კანონი ოკუპაციის შესახებ. ჩაერთეთ ინტერაქტივში, რომელსაც წარმოგიდგენთ კომპანია Global Cell-ი. როგორ მოახერხა ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტრომ, რომ მასში, როდესაც ქვეყნის პრემიერი უმნიშვნელოვანესი ვიზიტით ამერიკაშია და თეთ სახლში ახლად არჩეულ პრეზიდენტს ტრამპს, ვიცე-პრეზიდენტსა და სახელმწიფო მდივანს ხვდება იმის ნაცვლად, რომ მთელი საქართველო გიორგი კვირიკაშვილის წარმატებულ ამერიკულ ვიზიტზე საუბრობდეს, თუ როგორ უთხრა მას მაგალითად დონალდ ტრამპმა, რომ რეგიონში სწორედ საქართველოა ამერიკის შეერთებული შტატების პარტნიორი და საკვანძო ქვეყანა, ჩვენთან ტერიტორიებ წართმეულ ქვეყანაში იმაზე გვახლევინებენ თავს, უნდა შემოეშვა თუ არ უნდა შემოეშვა შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვეყანაში ასაკში შესული იური ლუშკოვი. საინტერესოა რა რეაქცია ექნება პრემიერ-მინისტრს, როცა აღმოაჩენს, რომ მისი მნიშვნელოვანი ვიზიტის დროს ქვეყანაში ლუშკოვისა და სტუმართ მასპინძლობის საკითხს განიხილავდნენ და ზუსტად იმ დღეს, როცა მას ოვალურ კაბინეტში ტრამპთან შეხვედრა ჰქონდა საქართველოს მოსახლეობას, მაშინ უხსნიდა შინაგან საქმეთა სამინისტრო, გარკვევდნენ დარღვეული ჰქონდა თუ არა ლუშკოვს საქართველოს კანონი. დღეს გადაცემაში ჩვენთან ერთად იქნებიან ასევე რეჟისორი ქეთი დოლიძე და მწერალი დავით დეფი გოგიბედაშვილი. ასევე გვექნება დებატები ხელისუფლებასა და ოპოზიცია შორის თემაზე, რა აწუხებს მოსახლეობას და რას საუბრობს სინამდვილეში ხალხი წყაროზე და არა პარტიის სამებლად საგანგებოდ შევსებულ დარბაზებში. მთავარი თემები რამდენიმე წუთში, ასევე სოფელი ქანდა და მამა სერაფიმე. რეაქცია წარმოგიდგენთ. სკანდალური საქმის სკანდალური გაგრძელება. მას ირიბად თუ პირდაპირ იყო მოთხოვნა, რომ მას დაესახელებინა დაცვის უფროსი და პატრიარქის ძმისშვილი, თითქოს ისინი იყვნენ თანამონაწილეებად და მას პირდებოდნენ განრიდებას. გამოძიება მოითხოვდა მას წერილი, რომელიც დეკანოზმა სინოდს ციხიდან გამოუგზავნა და რომლის წაკითხვაც სინოდმა რატომღაც არის სურვა. მეუფე პეტრეს მოთხოვნას გასცნობოდნენ, რას წერდა პატიმარი დეკანოზი გამოძიების ზეწოლაზე, მხოლოდ მეუფე იობი დაეთანხმა, თუმცა ბოლო სინოდი ისე დაიშალა, წერილი არ წაუკითხავთ. რაც უნდა გასაკვირი იყოს, რომ წმინდა სინოდმა არის სურვა ამ წერილის მოსმენა და არც მისი შინაარსისა, და მე იძულებული გავხდი, რომ მხოლოდ ეპარქიაში სამღვდელოების კრებისათვის წამეკითხა ეს წერილი. დღეს რეაქციაში დეკანოზ მამალაძის წერილი, სადაც იგი წერს, როგორ ითხოვდა გამოძიება მისგან ციანიდის საქმეზე თანამონაწილეებად ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტი მეუფე დიმიტრი და მისი სიძე სოსო ოხანაშვილი დაესახელებინა.
Mă mai spicrop rom. Abkhazetis sva kvetana. Es sul sva khalkhia. Asia Osetits. Bunebrivi arsebobs garkouli nostalgia da brazi, magram spicrop sakartvelo am regionebis chamoshorebis shemdeg momavalshi uketi gtslobs taps. Mishkovis sva ames aritkul. Ibatono Abkhazi kartveli ar ari da Artosi ar ari kartveli, magram es aris istoriuli kartuli territoria. Megobruli bulit twins chemova, Mishkovi ikneba qopile mere tu. Abesperi utskhveli sakartvelo mecis tovar mas mizlobo. Ogont ari იყო სააკაშვილი და პუტენსაც ჩავეხუტები. სულ ესმესმა და ხელისუფლება, რომელიც ყავს ახლა საქართველოს, ყველანაირი ძალის სტილობს დღევანდელი ქვეყანას მოაქციოს რუსული გავლენის ქვეშ. ხონებული გივი ბერიკაშვილის, რომელსაც 40-ით არ შესულებია, სიტყვები უნდა გითხრათ. თქვენ მოუსმინეთ იმას წყაროზე, რას ლაპარაკობენ ხალხი. სხვადან არჩენი არაფერი არ არის. ეს მის თუ არა ხელისუფლებას, რას ფიქრობს და რას საუბრობს ხალხი, არა პარტიის საამებლად, არამედ რეალურად. თქვენ ნებავთ, რომ თქვენი ბურიად მიიღოთ ეს კონსტიტუცია. არ გამოვა, რა არის ეს, ვერ გავიგე მე, რა განხილვას ვაკეთებ, კახა. უმეტესობა ზის აკატაშის დამკვრელი ხალხი. ეს მის თუ არა ხელისუფლებას, რა უნდა და რა უჭირს ხალხს. ხალხი და ხელისუფლება, ოცნების მეხუთე წელი. ძალიან ბევრ სტრუქტურაში დარჩა ისევ ნაციონალების ხალხი. ეს შემთხვევა არის სრულიად გამაოგნებელი და მიუღებელი. როგორ შეიძლება მოსამართლე იყოს უვადო? ეს შემთხვევა აბსოლუტურად მიუღებელია. სრულია და მითუმეტეს მურუსიცა. ხუთი წლის თავზე მივიღეთ სასიკვდილოდ შენელებული ქვეყანა, სადაც არაფერი არ ხდება, აუცილებლად იბეთქებს რაღაცა და მოხდება დიდი სახალხო მღელვარება. უკეთესი ხალხი არის ხელისუფლება. თუნდაც შეიცვალა ეს, რომ აღარ აწამებენ ხალხს, აღარ ხრეპენ ქუჩაში ხალხს. რას ველოდით, რა მივიღეთ, სად ვართ და საით მივდივართ? დღეს რეაქციაში, საღამოს 8-ზე, საზოგადოების სათქმელი ხელისუფლებას პირდაპირ ეთერში. გასულ ბოლოს სამწუხარო ინფორმაცია. ტყიბულის მინდელის სახელობის შახტაში უბედური შემთხვევის შედეგად 4 მეშახტე სიმაღლიდან გადავარდა და სამწუხაროდ 4-ვე გარდაიცვალა. ადგილზე მიმდინარეობს სამშველო სამუშაოები. ჩვენ კი განვაგრძოთ ის თემები, რომელზეც ანონსში იყო საუბარი და დავიწყოთ. შეგახსენებთ TV პირველის მაყურებელთან ერთად ჩვენ გვისმენენ რადიო მაესტროს მსმენელებიც FM-ზე 94.7. ჩვენი ინტერაქტივი უნდა შემოეშვათ თუ არა საქართველოსი იური ლუშკოვი, რომელსაც არაერთხელ აქვს დარღვეული კანონი ოკუპაციის შესახებ. გადაცემას კი უხსნით პირველი თემით, რომელიც ანონსში წარმოგიდგინეთ. სკანდალური საქმის სკანდალური გაგზელება, წერილი, რომელიც დეკანოზმა გიორგი მამალაძემ ციხიდან გამოგზავნა, ზავნა, რომლის წაკითხვაც არის სურვა წმინდა სინოდმა და რომელიც ჯერ არ გასაჯაროებულა. წერილი იწყება მიმართვით საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა და სინოდის წევრების მიმართ. ეს წერილი ადასტურებს, რომ დეკანოზ მამალაძეს გამოძიება თავიდან პატრიარქის მკვლელობის მცდელობას უმტკიცებდა და არანაირად შორენა თეთრუაშვილის, როგორც ეს მოგვიანებით დამძიმებულ ბრალში ითქვა. წერილის დასაწყისში დეკანოზი წერს, რომ მას პრობლემები საპატრიარქოში დაეწყო ზუსტად იმ დროიდან, რაც ის დაინიშნა საპატრიარქოს ქონების მართვის სამსახურის უფროსად და მან მოამზადა დასკვნა საპატრიარქოს შიდა ფინანსურ ამბებზე, რომელიც უნდა წაეკითხა წმინდა სინოდის ხდომაზე. რისი საშუალებაც მას არ მისცეს. რის შემდეგაც პატრიარქისვე კურთხევით ეს დასკვნა გადასცა პატრიარქის უახლოეს გარემოცვას. წერილში, რომელიც მამალაძემ ციხიდან გამოგზავნა, ის მღვდელმთავრებისგან ითხოვს შეიქმნას კომისია, რომელიც შეისწავლის საპატრიარქოს ფინანსურ მდგომარეობას, რაც ხაც გახდის, რატომ შეექმნა დეკანოს პრობლემები და რა შეეწირა ის. შემდეგ წერილი გრძელდება თემით, თუ როგორ მიიღო მან წინადადება დაკავების პირველივე წუთებიდან, როცა ის აეროპორტში დააკავეს და მანქანაში ჩასვეს, რომ ეღიარებინა, რომ ის გერმანიაში მიდიოდა არა ვინმე სხვის, არამედ პატრიარქის მოსაწამლად და როგორც თანამონაწილეებზე ხელი დაედო მეუფე დიმიტრიზე, რომელიც მისი უწმინდესობის ძმიშვილია და ასევე მეუფე სიძეზე სოსო ოხანაშვილზე, რომელიც იმ დროს ჯერ კიდევ პატრიარქის დაცვის უფროსი იყო. ჩვენი ინფორმაციით, ამავე წერილით ის ათხობინებს პატრიარქს და სინოდს, რომ ბათუმისა და სხალთის მიტროპოლიტის დასახელება თანამონაწილე და ასევე სოსო ოხანაშვილის მას შეუმსუბუქდებოდა, ბრალდება და მოხდებოდა მისი განრიდება. ეს წერილი სინოდმა არ წაიკითხა. წაკითხვას ითხოვდა ჭყონდიდის მიტროპოლიტი პეტრე. ერთადერთი, ვინც მას მხარი დაუჭირა ამ მოთხოვნაში, მეუფე იობი აღმოჩნდა. საინტერესოა, რატომ არის სურვა სინოდმა ამ წერილ
ნაწილის გაცნობა. ჩვენი ინფორმაციით ეხლა ელოდებიან თავად დეკანოზის თანხმობას და შემდეგ ადვოკატები აპირებენ ამ წერილის გასაჯაროებას მედიისთვის. მეუფე პეტრემ ეს წერილი რამდენიმე ეგზემპლარად გადააკოპირა და შეინახა. ასევე წაუკითხა საკუთარ ეპარქიაში მღვდელმსახურებს. Sored mis eparchiași îmi sahurops sa sulieru piri vin sa hla sa megrelodan orțul ci cea gărtueba pirda pireter și mhdel monazoni Andria. Inchuris minda ambrosi amsare blis mama ta monasteri. Vidre mas pirul și chit hoaz dau sa manam de chidev erti informația sa informație sa agento ai prestan comentari gacheta soso ohana și uma romel mas paro misi sa cartolodan Germania și ța sui smizezi is unicio dadgmuli show-i horomel mat sa zogadoeba ședra. Შემდეგ რაც გასულ რეაქციაში მეუფე პეტრემ ამ წერილის არსებობაზე ისაუბრა, ბევრი კომენტარი გაკეთდა. ერთ-ერთი განსაკუთრებით საინტერესო თავდაცვის ყოფილ მინისტრ თინა ხიდაშელს ეკუთვნოდა. ეს ყველაზე სერიოზული ბრალდებაა, რაც ამ საქმეში დღემდე მომისმენია, დაწერა ხიდაშელმა ფეისბუქზე. მეუფე პეტრე სიტყვებს ძალას მატებს საქმის დახურვის უსუსური არგუმენტები პროკურატურის მხრიდან. აქვე ისიც უნდა ვთქვათ, რომ გონი პირველად მოხდა ჩვენს ქვეყანაში, რომ ღიად საჯაროდ კამერების წინ პროკურატურა სასამართლო პროცესზე ბრალდებულს აშანტაჟებდა პირადი ცხოვრების კადრებით. მე არ მახსენდება ვინმეს ასე პირდაპირ ღია ეთერში დაეშანტაჟებინოს იმ პირსისხლიანი 9 წლის განმავლობაშიც კი. ალბათ უაუხსნის ვინმე ხალხს, რას ამბობს მეუფე პეტრე, როცა დეკანოზის გამოგზავნილ წერილზე საუბრობს. თუ ამჯერადაც ის უნდა ვთქვათ, რომ ნაცი იყო და კიევიდან იღებდა დაკვეთებსო. ეს თინა ხიდაშელის კომენტარი იყო. მამა ანდრია, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Როგორ გესმით ჩემი? მოგესალმებით, ქალბატონო, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მამაო, მე მინდა თქვენთან საუბარი პირველ რიგში დავიწყო იმ განცხადებით, რომელიც გასულ რეაქციაში გააკეთა მეუფე პეტრემ ჭყონდიდის მიტროპოლიტმა. მამძანა, რომ მას მერე რაც სინოდმა უარი თქვა, ციხიდან გამოგზავნილი დეკანოზის წერილი წაეკითხათ, მან წაუკითხა ეს წერილი საკუთარ ეპარქიაში მღვდელმსახურებს. თქვენ წარმოადგენთ ამ ეპარქიას, რა შეგიძლიათ გითხრათ ამ წერილის შესახებ? იცნობ თქვენ ამ წერილის შინაარს? დიახ, ძალზე საინტერესო არის, რა თქმა უნდა, ამ თემაზე საუბარი, რადგან დიდი ინტერესი არის სწორედ საზოგადოებისა და სხვათა შორის სხვადასხვა განცხადებებს ღებულობთ, მაგრამ არც ერთ სიღრმისეულ ახსნა განმარტებას. და ჩვენთან ეპარქიაში ზოგადად მეუფის მიერ თქვათ დადგენილი წესი არის ერთგვარად, ყოველი სინოდის შემდგომ გარკვეულწილად, რასაც დომთავრის თვლის საჭიროდ, რომ ჩვენ გაგვიზიაროს ინფორმაცია, გვეუბნება სინოდში რა იქნა განხილული და მიმდინარე მოვლენების საქმის კურსში რო ვიყოთ. და აქედან გამომდინარე, ეს ბოლო პერიოდის ხმაურიანი საქმე ციანიძე ჩვენშიც დიდ კითხვებს იწვევდა და მეუფე პეტრემ ყველაფერს ნათელი მოჰფინა. ვინაიდან ეს წერილი ჩვენ წაგვიკითხა, რაც სინოდმა არისურვა, ჩვენ ვნახეთ და ვიხილეთ კომენტარები და განმარტებები. ერთადერთი, ვინც დაინტერესებულა სინოდში, ეს ყოფილა მეუფე იობი, თვით მეუფე ადასტურებს ამას. და იქ ღრმა შინაარსის საკითხები იყო, სხვათა შორის ძალიან, ისე თქვა, შინაგანად მრავალგზის მითქვამს, რომ მეც მიჩდება ეს თუ უსუსურობის განცდა, როდესაც არავინ არ ინტერესდება ამ საქმით, არავის არ აინტერესებს მღვდელი რა მდგომარეობაშია დღეს. ანუ შორიდან მოვლითი გზები ჩვენ ხედავთ ისეთ განცხადებებს, რომელსაც დაუშვათ ისეთი პიროვნებები აშკარავებენ საკუთარ თავსაც, მათ შორის შორენასთან დაახლოებული პირები, მამა გიორგიზე ღიად საუბრობენ როგორც ბრალდებულზე, მაგრამ არ საუბრობენ როგორც პიროვნებაზე, რომელიც მსხვერპლი არის ერთგვარად. და სხვათა შორის ერთ-ერთ ჩემს ინტერვიუში, რომელიც არჩევანის გადაცემიდან იყო, ირაკლი მამალაძემ ძალიან საინტერესო რამ თქვა, რომ ეკლესიის წარმომადგენელმა უფრო ადრე იცოდა ვიდრე პროკურატურამ და მე არ მომეცა უფრო ღრმად გავცნობოდი ამ თემას, რადგან მან გათიშა შემდგომში, ესე ვთქვა, თავის თავი ამ ეთერიდან. და ერთის მხრივ ყურადღება რომ მივაქციოთ, წარმოიდგინეთ, თუ ეკლესიამ ყველაზე ადრე იცოდა მინიმუმ ვინ დაინტერესდა ამ პიროვნებით,
მეუფე პეტრემაც განაცხადა ამის თაობაზე, მაგრამ ჩემი დაინტერესება სწორედ ის არის, რომ სასულიერო პირმა თუ ადრე იცოდა, ორი რამ ფაქტორი გამოკვეთოთ, ეს არ იქნებოდა არავითარ შემთხვევაში აღსარება და რომ წყოფილიყო. Თუ ორ შემთხვევაში გვაქვს უფლება პრევენციული ზომები მივიღოთ სასულიერო პირებს, თუ იგეგმება მკვლელობა, მაგალითად ტერორისტული აქტი ან პიროვნების ლიკვიდაცია. Ამ შემთხვევაში ჩვენი ვალდებულება არის ამ საქმიანობაში, ესე ვთქვათ, მსხვერპლი რო არ მოყვეს ამ პიროვნებისგან, მეორე პიროვნების, ესე ვთქვათ, მკვლელობა არ მოხდეს, გავასაჯაროთ, ვთქვათ, სინოდის წევრები იქნება, სხვა, ესე ვთქვათ, საზოგადოების, არათუ პროკურატურასთან მივედბინოთ. Ჯერ კიდევ შიგნით შეიძლებოდა ამ ყველაფრის მოგვარება და იქ განცხადებები ნანა კაკაბაძის თითქოს ვინმეს გამოაგზალი და ეკლესიის დისკრედიტაციას ახდენს. Პირველ რიგში სწორედ პირდაპირ გააკეთა განცხადებები მამაო, მაგალითად მეუფე პეტრეზე, სააკაშვილის ოჯახთან მის ახლო ურთიერთობაზე და ძალიან სერიოზული პირდაპირ ღია დასვა კითხვის ნიშნები ხო რაც ყობდა დაუშვათ ეს ყველაფერი თავად მეუფე პეტრეს. Რა სიტყვით ამაზე რა? Ხომ ეს აი ძალიან საინტერესო არის, ეს თვითონ ნანა კაკაბაძის განცხადებებს ვეცნობოდი და ერთმანეთის საწინააღმდეგო არის სხვათა შორის. Მინდა გითხრათ, რომ ერთის მხრივ, როდესაც ნანა კაკაბაძე ამბობს, აი თუნდაც უწმინდესის მკვლელობა 2009 წელს იგეგმებოდა. წარმოიდგინეთ, როგორი სკანდალური განცხადება გააკეთა მან. Ანუ ეს პატრიარქმაც კი იცოდაო და ნუ დაიჯერაო. Მაგრამ ღია დაპირისპირება არ მოინდომაო ეკლესიასთან. წარმოიდგინეთ, ანუ პატრიარქმა დაიჯერა, რომ მიხეილ სააკაშვილი მისი მკვლელი იყო. Ანუ ფაქტობრივად მცდელობა ჰქონდა მასაც მოწამვლის და აქედან გამომდინარე, არათუ მამა გიორგი მიხეილ სააკაშვილიც უნდა იჯდეს მაშინ მის გვერდით. Ანუ ვინმეს თუ დავასახლებთ ამ მცდელობის საკითხებში, ბევრი ადამიანები ვინც ნანა კაკაბაძისგან გამოიკეთა, იგივე მიხეილ სააკაშვილი. მე მახსენდება ასევე მისი, ესე ვთქვათ, პრიორიტეტში ჩართვა ტელეკომპანია იბერიაში, სადაც ის დიალოგში შედის ზუსტად მახსოვს მალხას პატარაიასთან. Da, ესეთი ერთი საინტერესო ფაქტია, იმას ნაციონალობაში ცდებდა ბრალს, როგორც მეუფე პეტრეს დევს დღეს ბრალს. Და მალხას პატარაია აკეთებს ესეთ საინტერესო განცხადებას. Ერთხელ შეხვდიო მიხეილ სააკაშვილს და ისიცო თბილ გარემოში მეგობრულად ქალბატონმა ნანა კაკაბაძემ გამაცნო, რომელიც თითქოს და დაპირისპირებული იყო მიხეილ სააკაშვილთან, მაგრამ ძალიან მეგობრულად ისეთი ღონისძიებები დაგიგმესო. ეს იყო უშუალოდ მეგობრების შეხვედრა და არა მოწინააღმდეგეების. Და დღეს ნანა კაკაბაძის მსგავსი განცხადებები უბრალოდ უხერხული არის. Мама, მოდით. Როცა მიხმეტეს მღდელმთავარზე საუბარი. Კიბატონო, კიბატონო, მესმის თქვენი, მოდით მიუბრუნდეთ იმ წერილს. Მე მაყურებელს ჩემს მიერ მოპოვებული ინფორმაცია მივაწოდე რა წერია ამ წერილში. Თქვენ შეგიძლია დამიდასტუროთ, რომ ამ წერილში წერია სწორედ ის, რაც მე ახლა მაყურებელს მოუყევი პირდაპირ ეთერში, რომ წერილი იწყება სწორედ იმ საკითხით, რომ მისი პრობლემები, დეკანოზის პრობლემები დაიწყო მას შემდეგ, რაც მან შეისწავლა საპატრიარქოს შიდა ფინანსური მდგომარეობა და ასევე ამავე წერილში იგი ამბობს, რომ პირველივე წუთებიდან მასზე წავიდა ზეწოლა, რომ ხელი დაედო პატრიარქის ძმისშვილზე, მეუფე დიმიტრიზე, რომელიც უნდა ვთქვათ ახლა ობიექტურობისთვის ყველაზე მეტად დაზარალდა რეალურად ამ ამბისგან, ხო? Ანუ შეგიძლია დამიდასტროთ, რომ წერილი არის სწორედ ამ შინაარსის, რაც მე მოვხევი ახლა ეთერში. Дех седмицевнит ინფორმაციას ფლობთ, მინდა გითხრათ, რა თქმა უნდა, მსგავსი ნარცისა შეიცავს თითქოს და мама გიორგეს ეცეს, რომ თითქოს და მე გეგმავ თუ აღიარებდი, რომ მე გეგმავდი პატრიარქის თითქოს და მკვლელობას, თითქოს და ესე ვთქვათ, განეიტრალებას, უხეშადრო ვთქვათ. Ამ შემთხვევაში ეხა პროკურატურა მთხოვდა, რომ მეუფე დიმიტრი და სოსო ხანაშვილი დამისახელებინა როგორც თანამზრახველები. Ანუ თქვენი ინფორმაცია ზუსტი არის და რა თქმა უნდა მეუფე დიმიტრი დაზარალდა. Პირველად მე მახსოვს იგივე სხვადასხვა გადაცემებში, არათუ მხოლოდ მღვდელმთავრები, სხვადასხვა სასულიერო პირები мама გიორგის პიროვნებაზე საუბრობდნენ, მაგრამ ამ განცხადებების შემდგომ შეეშინდათ
იმ სიმართლის მისა, რასაც მამა გიორგიზე ფიქრობს. რაც გადის მამაო, ჩვენ თანდათან უფრო გვიჭირს სასულიერო პირების დათანხმება გადაცემაში მონაწილეობაზე. Მე ამიტომ მადლობა მინდა თქვენ გადაგიხადოთ, რომ დღეს ხართ ჩვენი სტუმარი. Კიდევ ერთი ასეთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ. Ეს წერილი, რომელიც არ განიხილა სინოდმა, არ მოისმინა, არ წაიკითხეს მეუფე პეტრე და მეუფე ასევე კიდევ ერთი მეუფე იობი იყო, რომელიც იზიარებდნენ მოსაზრებას, რომ ეს წერილი სინოდზე უნდა წაეკითხათ. ვიცით, რომ მან თქვა, რომ პროკურატურა ახდენდა მასზე ზეწოლას პირველივე წუთებიდან, თანამონაწილეობა დაესახელებინა თურმე და თქვენც ახლა მე დამიდასტურეთ, რადგან თქვენ იცით ამ წერილის შინაარსი, მეუფე დიმიტრი და სოსო ოხანაშვილი. სხვა სახელები და გვარები არის ამ წერილში ნახსენები, მამაო? Სხვა სახელი და გვარებისგან თავ შევიკავებ, მაგრამ რა თქმა უნდა არის. Არის და საპატრიარქოს წარმომადგენლები არიან. Ნუ დამიკონკრეტებ, თუ არ გაქვთ სურვილი. Რა თქმა უნდა, საპატრიარქოს წარმომადგენლები არიან, მაგრამ ერთ-ერთი სასულიერო პირი, მაგალითად, მამა გიორგი აღნიშნავს, რომ ადრე მას გადასცა წერილი, მამა ამას დავასახელებ. Мама დავით ჭინჭარაული არქიმანდრიტი მესაკნე პატრიარქისა მას გადავეციე და ეს წერილი დაიკარგავ. Რა წერილზეა საუბარი მე ვერ გეტყვით კონკრეტულად რა შინაარს შეიცავდა, მაგრამ საეჭო გარემოებით მისი დაკარგვა რა თქმა უნდა ბევრ კითხვის ნიშნებს აჩენს. Სხვათა შორის უფრო დამატებითი ინფორმაციისთვის იგივე ამ პიროვნებებისგან საპატრიარქოს სხვადასხვა ესე ვთქვათ ეს იქნება ზოგიერთი არქიმანდრიტი თუ მაღალი იერარქიისა ჩვენ ან თუ ერის კაცი მაგალითად ეს იქნება ირმა ინაშვილი თუ ნანა კაკაბაძე ვინ შორენას დაქალები არიან უხეშად რო ვთქვათ რომლებიც მეუფე პეტრეს ცრუეპისკოპოსად მოიხსენიებენ ესენი ამტკიცებენ რომ აი მაგალითად ედიშერ ქარჩავა იგივე რომლის ბავშვის ნათლია ქალბატონის შორენა არის და რომელსაც ბევრი ცუდი ისტორიაც უკავშირდება რაც მე მახსენდება თუნდაც აკადემიაში ისე ამბობდა რომ თქვენ გაგახსენეთ მეუფე იაკობი შორენა თეთრუაშვილის და მამა დავით ჭინჭარაულის ყელობა იგებნებოდაო. ანუ სულ დიახ სხვადასხვა ვერსიებია. ზოგიერთი ამბობს რომ მაგალითად პატრიარქი თვითონ შორენა თეთრუაშვილი ამბობსო ნანა კაკაბაძე გვეუბნება რომ პატრიარქის ყელობა უნდათ მერაშუაში ვარო. ანუ ურთიერთ გამომრიცხავს, მაგრამ საზოგადოებისთვის საბჭობად თემებს შემოაგდებენ ხოლმე. მაგრამ ერთ რამეზე ვარ ასაპირებს თავა დეკანოზი მას სურს თუ არა ამ წერილის გასაჯაროება. თქვენ შემდეგ უკვე ჩვენი სტუმარი მისი ადვოკატი მიხეილ რამიშვილია მე მას უნდა დაუსვა ეს კითხვა. Ანუ მამაო თქვენ ეხლა გარდა ჩემს მიერ მოყოლილი ინფორმაციისა ეხლა გვითხარით ეთერში რომ არის სხვა გვარები ამ წერილში რომელიც დასახელებული აქვს დეკანოზ მამალაძეს და ამბობთ რომ არის დავით ჭინჭარაული. Რა იყო ის წერილი ხომ არ იცით რომელზეც დეკანოზი ამბობს რომ გადასცა დავით ჭინჭარაულს და ის შემდეგ დაიკარგა. Რა წერილზე არის საუბარი? Მე ვახსენე უშუალოდ რომ ვიცოდე ინფორმაცია ალბათ მოგიყვებოდით თუ ეს იქნებოდა რამე მამა გიორგისის პრიორიტეტული და დადებითი კუთხი დაღიწერებოდა და რა თუ ეკლესიის დისკრედიტაციას მოიმსახურებოდა. ხშირად ჩვენ გვაბრალებენ რომ ეკლესიის დისკრედიტაციას ვახდეთ, მაგრამ სინამდვილეში ეს ქონებრივი დავა რაც გამოვიდა სწორედ მაღალი იერარქებისგან წამოვიდა და არა მეუფე პეტრესგან და სხვა მღვდელმთავრებისგან მათი სიჩუმეს ერთგვარად რა თქმა უნდა ბევრ კითხვის ნიშნებს ბადებს. Мама გიორგის აი მე ერთ რამეზე მინდა გავამახლო კიდე ეს თქვა რომ ადამიანის ბრალეულობა ესე ვთქვათ ამტკიცო სანამ აი აქ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ თანამედროვე ცხოვრებაში ადვილია, მაგრამ ჩვენ მაინც ვკვდებით და შემდგომ ბრალი რჩება ადამიანზე რომელსაც მისი შთამომავლობა იმკის. Ერთია ბრალმდებლები, მაგრამ მეორეა უკვე ბრალდებულის ასე ვთქვათ კამზე დასმული მამა გიორგი. Და ის წერილი, არ ვიცი, მაგრამ უფრო მეტად ქონებას ეხება. რაც ხშირ შემთხვევაში დავის საგნები და ობიექტი იყო. თვით შორენა თეთრუაშვილის მაგალითად, იგივე ედიშერ ქარჩავას, როგორც მე ვიცი, უამრავი რამე აქვს გაფორმებული სხვადასხვა პირებზე შორენა თეთრუაშვილის ასე ვთქვათ. Თუმცა ამ გაფორმებულს და ბიზნეს კვალს თუ კი მიუყვებით, მაგალითად, კურიერ პოს
scriptum și me ucure ce mi toali tu nahe reportaji igive de ca noz mama la zis business tanda ca și rebit da anu urivem care și ile ba mașiro mihoi mașin cu as ama sarge chi magam de getuit rom megetuit rom mama Georgis business acmeno bazeruța sau obrobt acușo di smartul dom tauris garșe era persoana ga ketev de hoa mama Georgis ceva hoțot hola perze hem martoli mudem tavari anu raz vize sau obrobt mama Martoliu de ultavarit, cum e carga dicit, vine aris cobuletis mitropoliti. Meu pe Dimitri Zesau, brobt. Ragat cum am deha, acro medavit, o șepe se vizgahtna, dom tauris gareșe, rat cum des armă udgen. Ca sa gebia. Dacă ide vertic, it huamin, dat coi nebar tuitrom, da ghisuat, am țeril și romelic, mă chondidis mitropolit, ma gagat snot, eparchism, dom sahureps, ase țeria, sit huasit huitrom, dacă avebis sute bidan, ai zuleb den zețola iho de canoz mama la zezerom, heli da edo, meu pe Dimitri Zeda, soso, hanașu Zeda, et cu რომ პატრიარქის მოწამლის გეგმის თანამონაწილეები იყვნენ და მიდასტურებთ ამ წერილში თითქოს და პატრიარქის მკვლელობის მამა გიორგი ესე წერს მაგრამ აი ზუსტად ესე არის დაკავების დღიდან მაზე ზეწოლა ხორციელდებოდა როგორც ამ წერილში არის და ის სინოდის წევრებს მიმართავს რომ დაინტერესდნენ და უფრო მეტად მათ ხილვადობა ქონდეთ მამა გიორგისთან უშუალო და ამის შემდგომ კეთდებოდეს კომენტარები რაც საცოხაროდ არ ხდება. კი ბატონო და როგორ ფიქრობთ თქვენ ეს წერილი რომ გამოქვეყნდეს ამას მოყვებოდა და უშუალოდ საპატრიარქოს დისკრედიტაცია ანუ რა იყო ის მთავარი მიზეზი რის გამოც სინოდმა არ ისურვა რომ ეს წერილი წაეკითხათ მღვდელმთავრებს. Მე ვახსენდება დიოკლეტიანეს დროს იყო ესეთი ფელიქსი პიროვნება რომელიც ღიად საჯაროდ გამოდიოდა პროკურორი იყო და ეუბნებოდა მათესა და წარმართ მკვლელებს შორის არანაირი განსხვავება არ არისო და დღეს როდესაც მამა გიორგიზე არის საუბარი სწორედ მკვლელს ადარებენ სასულიერო პირს მე ესეთ შედარებას უფრო გავაკეთებდი და დისკრედიტაცია ეკლესიის ნაკლებად ხდება ვიდრე ეკლესიის დახმარება ამ ეტაპზე. დაგლოცეთ და ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მე ვემშვიდობები მამა. მეთმა დაგლოცოთ და გიკურთხოთ. Trebi. Didi madloba, madloba, ești cu mama Andreea, mă mai suem și do bebi, urcuci, chiar da, urcuci, zustat, ikneba, Mihail Ramișvili, ce niște umari, aseve, jurnalisti, Eliso Kiladze, tumța, manam de unde tkwa, Roma, am cuta, zustat, mama Andreea, da, da, stura, ce îmi smier, mă povebuli, informații, znam diloba, igiam bopsom, ceril și romelic, gamo ugzauna, sinoț, da, sakartolos, catolicos, patriarh, spiruedic și, ma dacă au ma decanozma, ari zustat sau bari imaze rom, igi picrops rom, misi probleme bidaic rom, mașem de grad, decanozma, kone bismartu i sam sahuris, hemzvanela danișni, șem de gadat, koi tak, dava leba mi igoda, še i sala, sa patriarkos pinan surim dgomareoba, aseve, mama Andreeam da adastura rom, mas pirveli vec utebidan, daka webis pirveli vec utebidan, gamo dzieba, zecola sahtenda, maze da eubneboda rom, da esahelebina tana monacilet, მეუფე დიმიტრი და სოსო ოხანაშვილი ასევე მამა ანდრია მახსენა ისიც რომ აქ ამ წერილში საუბარი არის სხვადასხვა გვარებზე სხვა გვარები მან არ დაასახელა მაგრამ დაასახელა მამა დავით ჭინჭანაური და დაუბრუნდებით ძალიან მალე უკვე რეკლამის დროა რეკლამის შემდეგ ჩვენი სტუმარი იქნება ადვოკატი მიხეილ რამიშვილი აპირებს თუ არა გაასაჯაროს დეკანოზის ეს წერილი მისი ადვოკატი ასევე ქრონიკა პლუსის რედაქტორი Eliso Kiladze, ახალი დეტალები ციანიდის სკანდალზე, არ გადართოთ რეკლამა მალე გაივლის, დაუბრუნდებით რამდენიმე წუთში. Dabrunda reacția pida pire teci mașa se Huti țin, mama Andreeam da da stura cioenta în saubar și romțeril și romli sachit cu țari surve sinoze mama dacă ave buli de canozi mama la ze sau propsi maze turogorachte da zeț o las gamoge ba maze rom heli da e do patriarchis moțam li sunt stelobis tana monați leoba și meu pe Dimitri Zeda soso hanașu ze sulțo tahnisi na i pres mista soso hanașu ma mocle comentarii
არის და თქვა რომ ის გერმანიაში წავიდა იმიტომ რომ დაიდგა საქართველოში უნიჭო შოუ რა ინფორმაციას ფლობ ჟურნალისტი ელისო კილაძე ქრონიკა პლუსის მთავარი რედაქტორი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად ელისო შეგიძლიათ რომ განაგძოთ ეს თემა ახალი დეტალები რომელზეც შეიძლება გქონდეთ თქვენ ინფორმაცია მოგესალმები მოგესალმები თინგა მე ვისარგებლებ შემთხვევით თქვენი ეთერით მივესალმები გლდანის ციხის პატიმრებს დღეს მათ პირველად აქვთ საშუალება ჩაირთო იქ ტელეკომპანია პირველი და თქვენს ტელევიზია ძალიან კარგი ჩვენს მივესალმები და მადლობა საშელ ახსნებს მიხეილ თათარიშვილს ყველას მიმართე ჩვენ და არ ვიცი არ ვიცოდი თუ მათ ასე სწრაფად მოახერხეს ჩვენი მიმართება მე ეს ინფორმაცია ჩემმა შვილმა მომაწოდა გლდანის ციხიდან მე მინდა მათ უთხრა რომ ყველაფერი იქნება ძალიან კარგად და სამართლიანობა ძალიან მალე იზეიმებს რა შეეხება ამ საქმეს მე ამ საქმეს სიანიდის საქმე ზოგადად ვუყურებ უფრო გლობალურ მასშტაბში ვიდრე არის კონკრეტული გამოძიების პრიზმა და გეტყვით რატომ ეს პროცესები ზოგადად არის პატრიარქობისათვის ბრძოლა და ეს პროცესები არ დაწყებულა ციანიდის საქმით და მამა გიორგის დაკავებით ეს პროცესები დაიწყო ბევრად უფრო ადრე როცა ხელისუფლების მაღალე შელონებში დაიგეგმა რამდენიმე სპეცოპერაცია მე ხაკუიატება რაიმე ნამდვილად არ მაქვს ძალიან ხშირად მიწევს სუსის უფროსის მოადგილის სოსო გოგაშვილის სახელის და გვარის ხსენება მაგრამ მინდა გითხრათ რომ პირველი ნაბიჯი ამ გზაზე იყო მეუფე იობისთვის ეპარქიის გაყოფა და განაყოფში ეპარქიაში სოსო გოგაშვილის ცოლის ნათესავის მეუფე სვიმონის დანიშნა მეუფედ ასევე შემდეგი ნაბიჯი იყო მეუფე სერაფიმეს დისკრედიტაცია რომელშიც პირდაპირ იყო ჩართული სუსი და ის მასალები რომელიც გამოქვეყნდა ასევე გაზეთებში ერთ-ერთი მეუფის ქონებას მეუფე თეოდორეს ქონებასთან დაკავშირებით ვინ არიან ეს ადამიანები ეს ადამიანები არიან ადამიანები მე მაქვს ხელთ ძველი მართალია 2011 წლის მაგრამ კუდის მიერ გაკეთებული ანალიზი რომელიც ეხება ეპარქიებში მიმდინარე პროცესებს და ეხება პატრიარქობის სავარაუდო კანდიდატებს ყველა დასახლებული ინფორმაციაზე საუბრობთ ეხა თქვენ დიახ მე საუბრობ სააკაშვილის დროინდელ ინფორმაციაზე და იქ დასახელებული ყველა ის დასახელებული მეუფე რომელიც მე თქვენ დღეს ეხა დაგისახელეთ არის სავარაუდო მომავალი პატრიარქის კანდიდატურა მათთან ერთად ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ფიგურა დიახ ნამდვილად გახლავთ ბათუმის და ხალხის ეპისკოპოსი მეუფე დიმიტრი და ასევე მოიაზრება აი ამ ჩამონათვალში რაც მე მაგ ხელ და ნებისმიერ დრო შემილა ჟურნალისტებს ვაჩვენე იქ არის დოსიეები მეუფეების კავშირები მათი ბიზნეს მეგობრები ასე ვთქვათ და გავლენები მათ შორის რუსული გავლენები და კავშირები და მათ შორის არის მეუფე პეტრეს კანდიდატურაც დასახელებული ერთ-ერთ სავარაუდო კანდიდატად რა შეეხება პატრიარქობისთვის ბრძოლის გზაზე მკვლელობის მცდელობაში ეჭვმიტანილებს მეუფე ესა მამა გიორგი არ არის ერთადერთი ეჭვმიტანილი ერთადერთ მკვლელობაში მეორე საქმე რეალურად ძალიან მალე ჩაიფარცხა და ეხებოდა მეუფე მეუფე იაკობის უკაცრავად მკვლელობის მცდელობას რომლის თაობაზეც ინფორმაცია მიაწოდა პროკურატურას არჩილ გამზარდია არჩილ გამზარდია არის უროა დაეკონკრეტებია დეტალები საიდან ქონდა მას ეს ინფორმაცია მაგრამ პირი რომელსაც სავარაუდოდ მეუფე იაკობის სავარაუდო მკვლელობას აბრალებდნენ იყო სამხედრო მაღალჩინოსანი და ეს საქმე ამიმართულებით აღარ განვითარდა. მე მქონდა ამ ადამიანთან შეხვედრა, პირდაპირ ან პირველად ვამბობ ეხა თქვენს ეთერში. მე მან მომაწოდა ძალიან იმ ადამიანს ვისთვისაც უნდა ვისაც აბრალებდნენ და დაკითხეს ამჯერად უკვე მეუფე იაკობის მკვლელობის საქმეზე ის არის სამხედრო შეგიძლიათ თქვათ ეხლა პირდაპირ ეთერში ის არის სამხედრო მაღალჩინოსანი მას ასევე ყავს ძალიან ცნობილი მამა გენერალი აფხაზეთის ომის მე მისი ნებართვის გარეშე არ დავკონკრეტებდი მაგრამ გეტყვით რომ არსებობს ძალიან სკანდალური ჩვენი საუბრის ჩანაწერი მე ველოდები მის ნებართვას და როგორც კი ეს ნებართვა მექნება ამ პიროვნების ახალ და გვარს და სხვა დეტალებს რაც უძღოდა წინ მსგავსი ტიპის საქმე მე აღოთ აქ საუბარია უკვე სხვა სასულიერო პირის მკვლელობაზე აუცილებლად გავასაჯაროთ. რა მოხდა ამ სიტუაციაში? მოხდა ის რომ მე мама გიორგი აღმოჩნდა მსხვერპლი აი ამ შეთქმულების, იმიტომ რომ ის იყო მეუფე დიმიტრის გარემოცვა და სოსო ხანაშვილი იყო მეუფე დიმიტრის სიძე და საკმაოდ გავლენიანი პირი საქართველოს პატრიარქის კარზე და ყველაფერი საბოლოო ჯამში დამთავრდა იმით რომ ჩამოშორდნენ გარკვეულ წილად მიმდინარეობს. ერთის მხრივ მეუფე დიმიტრის ჩამოშორდა საპატრიარქო ტახტისთვის ბრძოლას მან გააკეთა განცხადება რომ დაგდეს ეს საკითხი სინოდზე ის ამ პროცესში მონაწილეობას არ მიიღებს პირდაპირ მიმდინარეობს მეუფე პეტრეს დისკრედიტაცია რომელიც არ ვიცი რატომ და ნაციონალურ მოძრაობას აკავშირებენ და მე სხვა ინფორმაცია მაქვს 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ის აქტიურად ეხმარებოდა ქართული ოცნების კანდიდატს ოთარ დანელიას მიმდინარეობს მეუფე იობი პირველად მე მგონი გამოჩნდა ეხლა გარკვეულწილად მაინც ამ სუსტან მტრობის გამო პირადი წენა აქვს სოსო გოგაშვილს მისი მისამართი წა
არის ჩრდილში და დაგვჭა რა, დაგვჭა ის რომ რეალობა არის ასეთი. Მადლობა ღმერთ, საქართველოს პატრიარქი არის ცოცხალი, ის ოპერაცია მან წარმატებით გადაიტანა და ეს ყველაფერი დათვლილი იყო იმ შემთხვევაში თუ პატრიარქი ცოცხალი არ იქნებოდა და ერთადერთი ყველაზე რეალური კანდიდატი დაგვჭა სწორედ მეუფე იაკობი, რომელიც არის ხელისუფლების მაღალი რანგის წარმომადგენლების რჩეული პატრიარქის კარზე და ბუნებრივი ხელისუფლება შეიძლება უკავშირდებოდა ამას ეხლა რაც თქვენ თქვით ელისო ანუ ყველაზე მეტად რეალურად დაზარალდა მართლა დაზარალდა მეუფე დიმიტრი თემა ნომერი პირველი ძალიან უხერხულ კონტექსში მისი სახელის გაჟღერება თემა ნომერი მეორე და მთავარი ის არის ძმისშვილი მისი უწმინდესობის და ასევე განიხილებოდა პატრიარქობის ერთ-ერთ ყველაზე რეალურ კანდიდატად და სამ სკანდალის ფონზე მოუწია განცხადება გაეკეთებინა ეხლა თქვენც ეს ბძანეთ რომ იგი არაპირებს პატრიარქობისთვის ბრძოლას ანუ მეუფე დიმიტრის წინააღმდეგ დაიგეგმა მთელი ეს გეგმა და ამ პროცესის მონაწილე და მსხვერპლი გახდა მამა გიორგი, რომლისთვისაც პირდაპირ გეუბნებით, რომ აეროპორტშივე უნდა მომხდარიყო იმ ციანიდის ამოღება მოწმეების თავდასწრებით, მაგრამ რიგმა გარემოებებმა ხელი შეუშალა სუს ამ ოპერაციის განხორციელებაში. რამ შეუშალა ხელი, ალბათ უახლოეს მომავალში გახდება ეს ცნობილი, მე მაქვს ინფორმაცია, მაგრამ ამ ადამიანების ნებართვის გარეშე ბუნებრივია ვერ ვისაუბრებ. მაგრამ საბოლოო ჯამში გამოვიდა ის, რომ მამა გიორგი, რომელიც იყო მეუფე დიმიტრისთან დაახლოებული პირი, რომელსაც ჰქონდა ძალიან ბევრი ინფორმაცია საპატრიარქოს ქონებებთან დაკავშირებით, რომელიც გამოთქვამდა ამ პრეტენზიებს, სოსო ოხანაშვილი, რომელიც პატრიარქი მეუფე დიმიტრის სიძია და პატრიარქის ნდობით აღჭურვილი პირი იყო და მე მინდა გითხრათ, რომ იგივე ადამიანები, რომლებიც კუცყავდა თავის დროზე საპატრიარქოსთან დაახლოებული და ამ ადამიანების მეშვეობით ახერხებდა გარკვეული ტიპის კონტროლს იქ, ანუ სოსო თოფურიძის აგენტურა გადმოიბარა სოსო გოგაშვილმა და რეალურად ჩვენ სახეზე გვაქვს პატრიარქობისათვის ბრძოლა. ეს პროცესი აუცილებლად გაგრძელდება და გაგრძელდება სხვა და სხვა შტოებით და მიმართულებებით საბოლოო ჯამში ჩვენ ვნახავთ ამ შედეგს, იმიტომ რომ თავის დროზე მე თქვენს ეთერში ვთქვი თუ სწორად მახსოვს, რომ სოსო გოგაშვილი თანამდებობიდან იყო გადაყენებული, მისი თანამდებობაზე დაბრუნება ორთვიანი ვადით ითხოვა უჩა მამაცაშვილმა, იმიტომ რომ საპატრიარქოს თემები იყო დასასრულებელი. საპატრიარქოს თემები არ დასრულდა და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, ინგა რაც მინდა ვთქვა, ამ კონკრეტულ თემას შესაძლებელია ეს არ ეხება, მაგრამ მე მივიღე. არა, საეკლესიო სკანდალს ეხება ზოგადად, მე მივიღე ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ რუსეთიდან ჩამოდის მომლოცველთა ჯგუფი პერიოდულად სხვადასხვა ეპარქიებში და მათ რუსული ეკლესიიდან ჩამოაქვთ გარკვეული ძღვენი ჩვენი მღვდელმთავრებისათვის და მღვდელმსახურებისათვის. რა არის ეს? ხდება გარკვეულწილად რუსული ეკლესიის გავლენების გაფართოება უკვე საპატრიარქოს გარეთ. და ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ალბათ მრევლიც უნდა იყოს ყურადღებით. ახლა სპეცსამსახურის იმედი არ ამაქვს, იმიტომ რომ სპეცსამსახური ძირითადად სხვა საკითხებით არის დაკავებული, რასთანა გვაქვს საქმე და რა პროცესები შეიძლება საბოლოო ჯამში მივიღოს. საინტერესო ის არის, რომ თქვენ შემდეგ უკვე მიხეილ რამიშვილი ყავს, ის უკვე ხაზია შემოვა და შემდეგ ჩვენი სტუმარი იქნება მამა სერაფიმე, რომელთანაც სტუმრად იმყოფებოდა იური ლუშკოვი. და ეხლა თქვენს მიერ ნათქვამ ამ ინფორმაციას მე აუცილებლად ვკითხავ შეკითხვის სახით მამა სერაფიმეს, სოფელი ქანდა რამდენიმე წუთში რეაქციის პირდაპირ ეთერში. ეს არ არის ის მამა სერაფიმე. არა, ინგა, დავაზუსტებ. ეს არ არის ის მამა სერაფიმე, რომელზეც მე ვლაპარაკობდი. მე ვლაპარაკობდი ბორჯომის ეპარქიის მეუფე სერაფიმეზე. ვიცი, ის მეუფეა. არა, მამა სერაფიმე ყავს მოწვეული ლუშკოვის კონტექსში და უბრალოდ დავაანონსეს. ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი, როცა პოზირება არა მარტო, არავის არ უთხოვია მამა სერაფიმისთვის, რომ ეკლესიის კარი ჩაეკეტა ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენლისთვის, უბრალოდ კამერებთან პოზიორება და შემდეგ რაღაც ამ ფოტოებით მანიპულირება, მე მგონია მინიმუმ ძალიან ხერხული იყო. დიდი მადლობა. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად ელისო კილაძეს ვემშვიდობები. სასიამოვნო ინფორმაცია მოგვაწოდა მან რომ საშელახსულება ჩვენი მიმართვის შემდეგ ძალიან მალე რამდენიმე დღეში ჩართო ჩვენი არხი საშელახსულების დაწესებულებებში. მადლობა მათ ამისთვის პირადად ჩემგან. ახლა კი გადავდივარ მიხეილ რამიშვილთან, ადვოკატი მიხეილ რამიშვილია ჩვენი სტუმარი. მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. გადაცემის დასაწყისში მე
მომხევი ბატონო მიხეილ იმ წერილის შინაარში, რომელიც დეკანოზმა გამოუგზავნა სინოდ, სინოდ მარცა იკითხა და ჭყონდიდის მიტროპოლიტმა ისწაუკითხა საკუთარი ეპარქიის მღვდელმსახურებს. Აპირებ თუ არა ადვოკატები გაასაჯაროვოთ ეს წერილი, სადაც დეკანოზი წერს, რომ დაკავების პირველივე წუთებიდან ეს დაგვიდასტურა მამა ანდრიამა წეღან ეთერში, მასზე გამოძიებისგან მიდიოდა ზეწოლა, რომ პატრიარქის მოწამვლის მცდელობაში თანამონაწილე დაესახელებინა მეუფე დიმიტრი და სოსო ოხანაშვილი და მოხდებოდა შემდეგ მისი ბრალის შერბილება. გისმენთ? Მე მინდა გითხრათ, რომ არა თუ გამოძიების პერიოდში, დაკავებისთანავე, როდესაც მამა გიორგი დააკავეს აეროპორტში, ამ რაღაც პროცესუალურად და იურიდიულად ჰქვია დაკავება, თორე ის მოიტაცეს, იმიტომ რომ ესე არ ხდება ადამიანის დაკავება. მანქანაშივე, სანამდე მიიყვანდნენ მთავარ პროკურატურაში, იქ მყოფმა პირებმა, რომელიც მე ვიცი და თვითონაც რაღაც გარკვეული ინფორმაციის შემდეგ მივაღწიეთ, რომ ესენი იყვნენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლები, რომლებიც ძალიან კატეგორიულად თხოვდნენ მამა გიორგის, ნუ რომ მას მოეხსენებია და ჯგუფთან ერთად დაედასტურებინა ის ფაქტი, რომ ამ ყველაფრის, ანუ საუბარი იყო, რომ შენ ხო ცირისთვის ხარ დაპატიმრებული, შენ აპირებდი პატრიარქის მოწამვლას და შენთან ერთად ამ საქმეში ჩართული იყო მეუფე დიმიტრი და სოსო ოხანაშვილი. ეს თავიდანვე ესე დაიწყო. ხოლო თორე რაც შეეხება გამოძიების პერიოდში, როდესაც მიმდინარეობდა მამა გიორგის დაკითხვა, საუქმო ჩანაწერი არსებობს, უბრალოდ საუბარი როცა მიდიოდა ჩვენ იქ თანდასწრებით, რომ იქნებოდა ყველაფერი მისთვის შემსუბუქებისკენ მავალი ეს თავისი წაყენებული ბრალი, თუ ის იტყოდა იმ ჯგუფის წევრებს, რომელზეც არსებობდა ეჭირო მამა გიორგი არ მონაწილეობდა მარტო. და არაერთხელ ითქვა მეუფე დიმიტრიზე, ისევ სოსო ხანაშვილზე და გარკვეულ პირებზე. ანუ ბოლო წუთამდე, ბატონო მიხეილ, ანუ აი ამ სასამართლო სხდომაზეც ბოლო წუთამდე შეიძლება ითქვას, რომ ან თუნდაც ამ წუთამდე მიდის დეკანოზის დამუშავება, რომ მან თანამონაწილედ დაასახელოს პატრიარქი ძმიშვილი მეუფე? იცით რა არის ეს წუთები უკვე დამთავრდა იმის შემდეგ, როდესაც მას ბრალი დაუმძიმეს. იმიტომ რომ მე მოგახსენებთ, რომ 108 მუხლით ჰქონდა მას ბრალი წაყენებული, ხოლო კიდე მინდა ხაზი გაუსვა, პროკურორი არაერთხელ იძახოდა, რომ მისი ჩვენება წინააღმდეგობაში მოდის მტკიცებულებებთან და ნუ ეს იყო წინაპირობა, რომ იქნება მას რაღაცა გარკვეული ნაბიჯი გადაედგა და დათანხმებოდა ყველაფერ იმას, რასაც ითხოვდა პროკურატურა. შესაბამისად, როგორც მამა გიორგისგან პირველ რიგში ამ კითხვებზე იყო ძალიან დიდი პროტესტი, იმიტომ რომ მე მინდა გითხრათ, რომ იქ არა მარტო მეუფე დიმიტრიზე და სოსო ხანაშვილზე, საერთოდ საპატრიარქოსში და ცხოვრების წესზე ვინ არის, აი ძალიან ისეთი კითხვები იყო, რომელიც არანაირ შემხებლობაში არ იყო საქმესთან. აქედან გამომდინარე, ჩვენ ძალიან დიდი პროტესტი ჰქონდა და არაერთხელ დაგვიფიქსირებია, რომ ეს არ გავს იმას, რაც თქვათ გამოძიება უნდა აწარმოოდეს მეთქი. Ну, შესაბამისად, როდესაც უკვე ჩვენი მხრიდან და მამა გიორგის მხრიდან კატეგორიულად უარი ითქვა იმ კითხვებზე პასუხის გასაცემა და დასახელება გარკვეული პირების, მე უკვე ყველასთვის ცნობილი არის, რომ მე მოხდა უკვე ბრალის დამძიმება და მას ანგარების. ბატონო მიხეილ, ეს წერილი, რომელზეც მე ახლა გადაცემის დასაწყისში ვსაუბრობ, ა როდის გამოაგზავნა, ვისი მეშვეობით, ვინ მიიტანა საპატრიარქოში, შემდეგ როგორ მოხდა ეს წერილი დაუშვათ მეუფე პეტრეს ხელში, აი რა გზა გაიარა წერილმა, სადაც დეკანოზი საუბრობს იმ ზეწოლაზე, რასაც მასზე ახდენდა თურმე ამ თქვენი ინფორმაციის მიხედვით გამოძიება? იცით რა არის, ახლა თვითონ მე და ჩვენ კოლეგებს არ გვიყვარს წერილების წაკითხვა, მაგრამ ეს იყო ერთ-ერთი ფორმა, როდესაც თქვათ ჩვენ გვაქვს მაგის უფლება და ნუ პირადად მეც და ჩემ კოლეგებსაც და ნუ ჩავთვალოთ, რომ ამ შემთხვევაში მე არც ვიცოდი რა იყო შინაარსი, მე არ ვკითხულობ არავის წერილებს, მე ჩემ საქმიანობას ვანხორციელებ და შესაბამისად
იქიდან გამომდინარე, როდესაც გაჟღერდა ამის თაობაზე, რომ მეუფე პეტრემ რო ბრძანა შინარსობრივად, ეს შინარსი ჩემთვის ცნობილია, იქიდან გამომდინარე, რომ მე თვითონ ჩემ კოლეგებთან ერთად ვესწრებოდი გაკითხვის დროს აი ამ საკითხზე საუბარი, როგორ მიმდინარეობდა მხარეებს შორის, ანუ ჩვენს ანუ გამოძიება მუდმივ რეჟიმში, ამ წერილის შესახებ, როცა მეუფე პეტრე საუბრობდა, მაშინ გასყდა შეიძლება ითქვას და ღიად მაშინ ითქვა, რომ თურმე მიდიოდა ზეწოლა, რომ მაინც და მაინც პატრიარქის მიშვილზე, ბათუმისა და სხალთის ეპისკოპოსზე დაედო მას ხელი. ეხლა ეს თემა მოხსნილია, თუ თქვენ ფიქრობთ, თუ უშვებთ, ან ჩვენ დავუშვათ თუ არა, რომ ამ საქმის გაგრძელება იქნება და ის არ გაჩერდება მხოლოდ დეკანოზე. Ara, რა თქმა უნდა, არ გაჩერდება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ამ შემთხვევაში თურმე საქმე გამოყოფილია და მიმდინარეობს გამოძიება ჯგუფის დასადგენად და მე აქ მომიდა ხაზი გაუსვა ერთ ფაქტორს, რომ აი როდესაც ამას რატო ვიძახი, რომ რატომ არის თქვა სასამართლო დახურული, რატომ არის ეს მცდელობა და რატო ვითხოვ ჩვენ საჯაროდ რო იყოს სასამართლო პროცესი, საჯარო რო იყოს. Აი როდესაც მოხდება მტკიცებულებების განხილვა და საჯარო ინფორმაცია მიეწოდება, აი მერე ხალბატონ მა თქვენ ბძანეთ მეუფე სერაფიმეზე, თქვათ როგორ მოუწყეს ესე რომ თქვათ მას ეს რაზეც თქვათ უხერხულობაში ჩააგდეს და იმიჯი შეულახეს. ძალიან მომარეობა შეექმნა, ცოტა ადრე ვიდრე ზიანიდის სკანდალი მოხდებოდა. აი ზუსტად როდესაც მოხდება ყველაფრის გასაჯაროვება და მტკიცებულებების განხილვა, იქ ყველასთვის ცნობილი იქნება თუ რა თემაზე საუბრობს მამა გიორგი და ირაკლი მამალაძე. რას გულის? ეს ყველაფერი დიახაც გამოძიებას მე არაერთხელ მიყვარდა საუბარი მეუფე სერაფიმ. დიახ, მეუფე სერაფიმეზეც იყო ლაპარაკი და ის გარკვეული საუბარი ინფორმაცია ესე რომ თქვათ, რაც თქვათ ორ ადამიანს შორის მიმდინარეობდა. მე ამით მინდა ერთ რაღაცას ხაზი გაუსვარო. Ზუსტად ეს არის მიზანი და მე თავიდანვე ვიძახოდი ამ საქმესთან მიმართებაში და არაერთხელ მიმართავს და მომითხოვია რომ შეეწყვიტათ ეგ საქმე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ისეთი ნიუანსი იყო, რომელიც არაფრი ყაის მომტანი არ იყო გამოძიება. ანუ ბატონო მიხეილ, ამ სასამართლო პროცესებზე ჩვენ შეიძლება მოვისმინოთ ერთ მშვენიერ დღეს უკვე ინფორმაცია, რომელიც კვალი მიდის კიდევ დაუშვათ მეუფე სერაფიმეს წინააღმდეგ დაგეგმი მთელი მამბავზე, რაც მას შემთხვა, ეს ერთი კონტექსტია ყველაფერი. და აპირებ თქვენ ამ წერილის გასაჯაროვებას, მედიისთვის ამ წერილის გადაცემას, რომელიც მე შინაარსი, მოკლე შინაარსი, ეხლა მოუხევი ჩვენს მაყურებელს. არა, ნუ აქედან გამომდინარე ეს წერილი ჩემთან არ არის და ნუ თუ მამა გიორგის მება იქნება, ეს მისი გადასაწყვეტია, მისი გასაჯაროვება. ანუ თქვენ მიეცით მეუფე პეტრეს ეს წერილი? Მე ჩვენ მე თუ რა მის ადვოკატებმა გადაეცით ეს წერილი მეუფე პეტრეს თხოვნით, რომ მას ეს უნდა წაეკითხა, უნდა წაიღო წმინდა სინოდის ხდომაზე. სწორია ეს გზა რაც მე არაერთხელ დიახ მე არაერთხელ პირადად მოგეხსენებათ, რომ ბევრჯერ მინდოდა წმინდა სინოდის წევრებისთვის არათუ წერილის გადაცემა პირადად შეხვედროდი და ძალიან ბევრ თემაზე მესაუბრა მათთან, მაგრამ სამწუხაროდ ჩემ და სამწუხაროდ ყოველთვის წინააღმდეგობა იყო და დრო არ ჰქონდათ ჩვენთან შესახვედრად. Ну შესაბამისად ეს არაფერი ის სიტუაცია არ იყო, რომელიც ჩვენ იძულებულები ვიყავით რომ სხვა გზებით. კიდევ ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვა, თუ შეიძლება. მამა ანდრია საუბრობდა წეღან სამეგრელოდან, ის პირდაპირი ჩართვით ყავდა, არ ვიცი თქვენ მას მოусმინეთ თუ არა, რომ დეკანოზის მიერ გამოგზავნილ წერილშიო იყო დასახელებული სხვადასხვა გვარები, მათ შორის იყო მაგალითად და ახსენა დავით ჭინჭარაული, რომელსაც გადასცა მამალაძემ წერილი, გიორგი მამალაძე ეს წერილი შემდეგ დაიკარგა. თქვენ როგორც ადვოკატს ხომ არ გაქვთ ინფორმაცია რა დაკარგულ წერილზე საუბრობს ამ წერილში პატი მარი დეკანოზი? ისიც რა არის, ამაზე სასამართლოში იქნება ყველაფერი
ცნობილი რა, მე თავში ვიკავებ ბევრი ესეთი საკითხია, რომელიც ახლა ჩემ კომპეტენციაა. მაგრამ ის გავიგეთ თქვენგან, რომ სასამართლოს ხდომების კვალდაკვალ ჩვენ შეიძლება გავიგოთ ახალი სკანდალის მოწმეები, გავხდეთ რა ხდებოდა მეუფე სერაფიმეს თავს უფრო ადრე ცოტახნით ვიდრე. სკანდალი არა, ამას სიმართლე ქვია, სიმართლე ქვია, იცით რა. აგინდათ რომ მოგვიყვეთ ეს სიმართლე ეხლა, ცოტათ იმას. არა, ნუ რატომ ანუ ეს იყო დაგეგმილი მეუფე სერაფიმეს წინააღმდეგ? იცით რა არის, ჩვენ თავიდანვე ვიძახოდით, როდესაც ფრაგმენტები ანახეს ვიდეო ჩანაწერების მამა გიორგიშ და ირაკლი მამალაძის, მე თავიდანვე ვიძახოდი, რომ თუ გინდათ საზოგადოებას სრული სურათი შეუქმნათ, თუ რასთანა გვაქვს საქმე, კეთილი უნდა ენებათ და თავიდან ბოლომდე უნდა ენახებინათ საზოგადოებისთვის ჩანაწერები. და არა ის ფრაგმენტები, რაც მათაც ხმები, შეიძლება მე ამდენი კითხვა არც მქონოდა ამ საქმეზე დამონტაჟების გარეშე, რომ მოეწოდებინა ჩვენთვის თუნდაც მედიის წარმომადგენლებისთვის რომ ენახებინა დაუმონტაჟებელი. მადლობა, წარმატებები თქვენ, მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მაშასე მიხეილ რამიშვილმა ამ წუთას თქვა, რომ სასამართლო პროცესებზე კიდევ ბევრი სიახლის მომსწრენი გავხდებით, მათ შორის მანახსენა მეუფე სერაფიმე, რომელზეც არის ამ საუბარში თურმე აქცენტები, და მიხეილ რამიშვილმა თქვა, რომ მეუფე სერაფიმეს როგორ მოუწხეს ის ამბები, რაშიც იგი გაეხვა ცოტა უფრო ადრე ვიდრე მოხდებოდა. ციანიდის სკანდალი ამის მომსწრენი გავხდებით. ზუსტად ორ წუთში უკვე ხაზია მამა სერაფიმე, ამჯერად არა მეუფე სერაფიმე, არამედ მამა სერაფიმე, როგორ მოახერხა ჩვენი ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტრომ მაშინ, როდესაც საქართველოსთვის უმნიშვნელოვანესი ვიზიტი აქვს ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრს, რომელსაც ახლად არჩეული ამერიკის პრეზიდენტი, ვიცე-პრეზიდენტი, სახელმწიფო მდივანი, ლამის მთელი ამერიკული პოლიტიკური ელიტა ხვდება და ოვალურ კაბინეტში ტრამპი ეუბნება, რამდენად საკვანძო ქვეყანა ვარ და მნიშვნელოვანი ამერიკისთვის ამ დროს საქართველოში აქ. ჩვენ იმაზე გვალაპარაკებენ, რატომ შემოუშვეს ქვეყანაში მოსკოვის ყოფილი მერი იური ლუშკოვი, რომელსაც დარღვეული აქვს კანონი ოკუპაციის შესახებ. რეაქციაში კანდის 13 ასულელი მამის მონასტრის წინამძღვარი მამა სერაფიმე, რომელიც გუში ლუშკოვს მასპინძლობდა, მე მას მივე სალმები. მადლობა მამაო, რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში მე მინდა მოვისმინო თქვენი კომენტარი ამ აურზაურთან დაკავშირებით. ეროვნული ემოციები აზვირთა ლუშკოვის ჩამოსვლამ და ბევრისთვის არც თუ ისე სასიამოვნო აღმოჩნდა თქვენი მასპინძლობა. მე უბრალოდ მინდა წაგიკითხოთ, ვიდრე დავიწყებ ეხლა თქვენთან საუბარს, თინა ხიდაშელის განცხადება თავდაცვის ყოფილი მინისტრის. თინა ხიდაშელი ამბობს, რომ მამა სერაფიმეს თქვენზე აქვს საუბარი, ლუშკოვის ვიზიტზე თავი სამართლებელი ნამდვილად არ აქვს, მაგრამ ასახსნელი აქვს, რომ ასახსნელი კი აქვს, ამბობს ის, და რომ ის თქვენს ადგილას რომ ყოფილიყო, ლუშკოვს ეკლესიიდან გააგდებდა. ისევ თინა ხიდაშელის განცხადებას ბოლო მომდე ჩაგიკითხავ, როცა ეზოში გამოდიხარ და შემდეგ იღებ ფოტოებს, შენი მრევლიც ასევე პოზირებს, ბედნიერი ხარ და მე როცა ფოტოსესიის დემონსტრირება ხდება სოციალური ქსელით, ეს სხვა რამეს ნიშნავს, ეს აღარაა ქრისტიანის გულმოწყალება ეკლესიაში მოსული მომლოცველის მიმართ, ესა აბსოლუტური აცდენა იმ რეალობისგან, რომელშიც ხარ. აი ასე შეაფასა თქვენი მასპინძლობა თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა, გისმენთ? მოგესალმებით ინგა, მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. მინდა მოგილოცოთ ფაშიზმის გამარჯვების 72 წლის თავს. გულოცავ ჩვენს ვეტერანებს და დაიწყოთ ამის ანუ კომენტარი, ხო? დიახ. პირველ რიგში მე მინდა გითხრათ, რომ გარდა იმისა, რომ მე ვარ საქართველოს სამოციქულო ეკლესიის ციახში და ვექმნებარები, რა თქმა უნდა, საქართველოს ეკლესიას, რამე თუ ჩვენ ვართ საქართველოს ეკლესია. გარდა ამისა მე უწმინდესმა მაკურთხა, რომ საქართველოსში მცხოვრები მართლმადიდებელი ასურელების სულიერი მომზღვარი გამხდარ ვიყავი და 7 წელიწადის განმავლობაში ვერ მეტყვის იმას, რომ ერთი კვირა გაგვიცდინოს ასე წოდებული ფოტოსესიებით. ანუ გარდა იმისა, რომ ჩვენ
Vdept am fotosurateps, sinaudiul și ciuenii gada rebuliari, coda, mara rogada i resmev stovi rom gamo examnat ciuentuis, anu, ertob, ciuenii cu ciuenii presam sa huri sa se odcoate, da, ciuenii informația s-a asbit, ovel cuiras, tu rachte badara ahali am bebia ciuenii s-a monasterși. Da, am informația s-a idhuloben, americeli asurelebi, rusetii da nasurelebi, da, s-a asahem tipul da nasurelebi, stana ciuenii cu udrog au și riguac, da, ciuenii ertmanetan, da, udrog. Vartolme. Ehla rad ce e heba Lușcovis vizit. Sanam Lușcovi mov, ce am ovido da Sakartveloși, Sakartveloși metki, ai Kandashi. Ez dalotsvili aeroporti, Kandashi ki aradgas. Tavrobam, rogor ver muahtina imis identificația me, nu ce am tu starmo udgeneli, ai gerti. Me oreki de roța me dami reke zbiri scris nahevarz. Nu arunda șemu eșuat amaz gulis, mot mama o. Mteli ajiotaji, raze ari amtnari, adamiani, ari turme, naqopi, abkhazeci. Ti ara ertkhel abkhaz sokhumsadats khivashi da darugeulia tskanoni okupatsiis shesakheb. Kho da me kalbatono inga, tken shemogevlet. Tulus ra azri ak, mara me khvtisinashe geumnebit, me ara dros ar smenia Lushkovis ganskhadebebi sakartvelos mimart 2004 წლიდან monasterში ვცხოვრობ და მართლა ar smenia araperi. Saito simale გითხვა მამა სტეფანის თქმის არ იყოს ლუშკოვი მე გადასვლილი მეკონა დიდი ხნის წინ და როცა დამირეკეს დილის ხრის ნახევარზე და მითხა მამაშიომ რომ აქ მონასტერში ლუშკოვი არის ჩამოსული მე მეკონა რომ მეხუმრებოდა და უთხარი რომ კაი დამელოდოს სკოდა ზუსტად ერთ საათში გამოვედი ანუ 10-ის ნახევარზე და ის ნამდვილად გველოდებოდა რაც შეეხება ეხლა მასპინძლობას რა თქმა უნდა ადამიანი რომელიც შემოვიდა ჩვენთან Jurșit seria, Luca Sahareba ca uichit hot, Mate Sahareba ca uichit hot, Ioane Sahareba ca uichit hot, Marco Sahareba ca uichit hot, Sadat seria oficialul rat, Gihwardes Terișeni, Mehla Simarlero Githrat, Mehla Arawal, Nida Vervit cu Iroc, Chuen Chuenim trebuie Gihwars, Magra Mesa Damian, Irosam Iuicheda, Chuen Ho, Calke Otaxi Ardaunci Darwart, Amisam Hilveli, Is Halhia, რომელიც აქ იმყოფებოდა, იმიტომ რომ აქვე ეზოში ვიყავით ჩვენ და ის ხალხი შეიძლება დაადასტუროს და ან მოამბერო იღებ და ლუშკოვისგან ინტერვიუს ისიც ეკითხა, ანუ ჩვენთან რო ჩამოვიდა, რა თქვა მამა სერაფიმემ, როგორ დახტა და ასე შემდეგ. Ну ჩემს გარდა კიდე სხვები შეხვდნენ, კაცო, მაგრამ რა თქმა უნდა, გაუმასპინდი რითი. Ეს ღვინო, რა ვიცი, ლამის ყელში შემთხარეს ბოდიში თამ გამოთქმაზე. Ხო და აუწიე სადღე გძელო. Risi s-a trezit Sakartveloshi. Khoda momismenet, momismenet chemo karko. Me misi komentarebits momismenia rats moambeshi tkva. Ami shesakheb rom Abkhazetis gareshe da Osetis gareshe tken upro karkat igznot tav. Sashineli komentari iqo. Dame. Sashineli komentari iqo. Abkhazetis sva kvekana am regionebis chapshorebis. Moravi nu ifikrebs imas rom me Sakartvelos mokalakes da ak dabadebul adamian Sakart Tuelo armi cuars. Oveli misi cu tre cunciuli mi cuars dam skiva. Skiva aram xolot. Mamura besvet cu eca melo vici cu rogorgi. Me aram xolot abkhazeti da aram xolot oseti aram met. Cueni hereti da cueni sojas me covela mi cuars da. Akedan gamom dinare es. Ehla tina kidashe tu gonia rom. Mispiri dan sit cu ebs. Varde bisunis dis zalianc deba. Da, akedan gamomdinare, ჩვენ ფოტოსესიებს კი არ ვაწყობ, ჩემო კარკო. Ყოველ კვირას ჩვენ ინფორმაციას დებ თუ რა სიახლები ხდება მონასტერში. Გაიგო საქართველოს საზოგადოებამ ეგ ერთხელ და სამუდამოდ. ეხლა მეორე, რის ადგილზეო დავლიე მე და რისი მონსტრებს იყვნენ და სხვათა შორის რო იძახიან მრევლი პოზირებდა თქვენი, ჩემი კი არა. Stumari იყვნენ, სტუმრები იყვნენ ჩამოსულები და ისინი პოზირებდნენ. Ეგ ერთი მომენტია. Მეორე, მე როცა ღვინო მივართ იმას, მე აუწიეს ადგილზეო და ვთქვი, თქვენ ჩამობრძანდით საქართველოში. Საქართველო არის სტუმართ მოყვარე ქვეყანა. მე მინდა ჩემი საქართველო დავლოცო მის ყველა კუთხე კუნჭულთან ერთად. Im Abkhazetan ertat, im Osetan, im Heretan, რომელიც არის განუყოფელი საქართველოს ნაწილი. Ამის შესახებ რატო არ იძახის მედია, აქაც ხომ იქნება ამ დროს პაპარაცი. Და რა გითხრათ, თქვენ არ გითხრათ, რომ აფხაზეთიც და ოსეთიცო არისო სხვა ქვეყანა ამ რეგიონებში ჩამოშორებით. მე მინდა გითხრათ, ჩემო კარკო, ხო ჩემო ინგა მომისმინეთ, მე მინდა გითხრათ ერთი რამე. Საერთოდ არ შემეპასუხა, საერთოდ.
anu hma, arț ironiuli gahime bakonda saheze, arț araperi, saertot. Elementarul ăla, momicea huna, da, scoat armoietine, nu, gau, marcio sa cartelos. Ec, es momenti. Ehla, idem ore momenti. Tcoen, icit, da, rom, ce în barter tar de RTB? Vinț, Criste se înazeți irua loțua sa haule. Ei, ara meu, la tine. Tut cuem soplioși, tut cuem soplioși, medami sa helept, romeli eclesia da monastere, iua neocropiris, ciruas, arameu lenaze, aga ulens, modit da mitharit, arar se bob, se se tirame, dar asa cu irueli, adamiani, germoilo se nahevari sa cartuelo, da misi ehla, a interesep da, tu rogoraș gers, arameu lenaze, cirua loțua. Dat cu un masă să amisă cele bămiezi. Mama o erti kit cu amindarom dagi suat. Vini cu organizatori. Vini moi cuvana. Vini mas pinz lob da lușcov. Și mi tarom. Cu un mașină gansac meta să ministrom. Ise te uțna urigans cade bagaketa. Gavar cu eu to huara ux dar cu eu li am cat canoni ocupații și să cam gavar cu eu to ano gar cu eu li chiar. Organizatori. Vini moi cuvana. Bodișit. Ce mă carco? Mehla. Meraviți organizatorii vin cu ocazia, Isro Chamovida, Chartelul Reisit, Ikekit Hat, Mitumete, Slușcov, Iara, Risi, Spiri, Romili Sese, Adulat, Gada, Adgil, Debodes, Ra, Mearmgera, Imisi, Rom, Masarkonda, Šetan, Hmeba, Gake, Tebuli, Čuen, Taurobastan, Bodiši, Tratma, Oda, Amiše, Zahebro, Kamitar, Suakede, Mearavar, Politikosi, Mara, Momice, Samistkma, Egerti, Momenti, Meore, Momenti, Isaris, Rom, Me Magistui, Sapati, Omokala, Keoba, Armimicia. Batumis dat bilisis. Romelicis, rogorc vici, dresac, kide, am statusit sargeblos. Meore, rakuia, rogorc mi-i rog, jalala densac, ara, uzis, rakuia, arkonda imis, rakuia, sabu, sabu, ci dat muli, romis, gada iara, mravali kuekana, magram, roca isi, romes, ari lușkovi, roca șen, pacto privat, gideus, video masala, romis, ara ertel info pe boda, apazeci, ara ertel info pe boda. Ara ertel info pe boda. Mama, oho, esi ho ucnaul. Dar aukna, e. Cartuli, dați sua tu cauda, masanu, ai rogorga dat gildeboda, ragat specialuri, dați sua tu icauda, cartuli mhridan, tu i corogor subralot, kerzopiri, dați sua izgare, și ai huarce gimcnevia ta se tira. Ce mă garcom? Mea, madame Mias, șeuhti, șig monasterși? Da. Anu. Istrom davina, he n-am duat gaugne bulevihavi, mea, masar, merom, ismidioda. Monastris care biski argasul ar monastris garet, acu e dauem și dobe. Ehla roizahian, ehu te boda, da, ce ai, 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 nu, e sari sirțului, rada, ehla tu, kide verti ganțha deba, tu, cartul ma erma, masa se miașni aro mevar, ce mi cuecnis mohalate, ara mama, o da. Asem, ara, erti țutit, me, ce, oelaze didi gildo, ce-mi schovre bași, arisis rom, me var cristiani. Me ore, oelaze didi gildo, arisis rom, me var muhdelm sahuri. Trest cu enicit rom, muhdelm sahuri, psa, au, tau, ianti, ragața, azrebi, politica, zogi, da sau le ci hureba, zogi, rusetiskeni hureba, me, simahle rom, githrat, tisti neșe geomnebit. Arțim rusis mona minda uigo, da arțim da sauletis mona minda uigo, ec ce mi poziția, magram, ec la rat ce e heba ce piradat ce îmi stau, mege om nebit, tu ase picrops, sa carte lo zirita din națigli, uela ze didi gildo, imi șem de grob, me cristian ivar, mama de dau iba de sa carte lo și, me ager ghiat, cu ense terși uați adept, tu esem tulian, me dau de juars. Arau în artului, sese, arau în saruță de mea, mogalate. Ara, nu, trebuie să-i seti ca o comentare bi, cu asureli, baușe bi. Rocea e hoța mașen, igives, mi igheb, di. Me vizahi ertrames. Es adam mi, ce-mi smosa clavat rom, mosuliho. Ce-mi smosa clavat rom, mosuliho. Me simit gamo vidodi, da dau te bodi, mara, eclesi iscaz gau gebdi. Egari ce-mi poziția. Madloba, mama, romica, vi, ce-mi tanetat, erti, kit, hoaminda, dagi, soat, da, șe. Unde gunda gata vide,
შეკითხვით მწერალ დავით დეფი გოგიბედაშვილთან. Ხომ არ გააკეთებდით კომენტარს ციანიდის საქმეზე და საპატრიარქოს ამბებზე? Თუ არ გაქვთ სურვილი ამ თემაზე კომენტარის? Არა, არა, რატო არ მაქვს მე? Ჯერ რა თქვენ დანაშაულის, რომელიც ბრალად ედება დეკანოს გიორგი მამალაძეს? Მე? მე არც ერთი მსახურის ასეთი დანაშაულის არ მჯერა. Amitom arsebobs ragats ekhla faktebi ragats ravitsi video masalebi velodebit qvela tkentan ertat velodebit ai am sakmis damtavrebas mara ise kide ert rames vitqvi ise moxta rom 7 წლის წინ მე მაკურთხეს რომ საქართველოში მცხოვრები მართლმადიდებელი ასურელებისთვის მიმეხედა მე ამას ვასრულებ და გარეთ რაც ხდება გარეთ და რაც ასურელებს არ ეხება, ცხოვრებაში არ ჩარეულ ვარ და არც ჩავერევი. Ეგ არის ჩემი კომენტარი. წარმატებები თქვენ, მადლობა რომ არ გითხარით, ვარი გადაცემაში. მიგეღოთ მონაწილეობა, მამა სერაფიმეს ვესაუბრებოდი პირდაპირ ეთერში, ახლა კი პირდაპირ გადავდივარ დავით დეფი გოგიბედაშვილთან. Რამდენიმე წუთში შემოგვიერთება ქეთი დოლიძე რეჟისორი და შემდეგ უკვე ხელისუფლების და ოპოზიციის დებატს გავხსნით აქ სტუდიაში. დეფი, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. Მე მინდა თქვენთან განვაგრძო ამ თემაზე საუბარი. Რა სიტყვი თქვენი პირველი კომენტარი როგორია ლუშკოვის ამ სკანდალზე? Მაშინ როდესაც ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრს აქვს უმნიშვნელოვანესი და მეტად წარმატებული ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში, გვინდა არ გვინდა ჩვენ ამ თემაზე ვსაუბრობ, ლუშკოვი, გისმენთ? Მადლობა მოწვევისთვის, გამარჯობა. პირველ რიგში მინდა გამოხატო ჩემი წოხელი და სამძიმარი 4 მეშახტის დაღუპვის გარდაცვალების გამო და მიუსამძლო მათ ოჯახებს და მთელ ჩვენს ქვეყანას. მეორე, მეგობრებო, თუ ჩვენ გვინდა რომ ვიცხოვროთ ერთ ოჯახში, სახელად საქართველო, თავისუფალ სამყაროში, თავისუფალ ქვეყანაში, დემოკრატიულ ძლიერ ქვეყანაში, მაშინ უნდა კარგად ჰქონდეს ყველა მოქალაქეს ფიქრობ გაცნობიერებული. ვინ არის ჩვენი მტერი? Ჩვენ ყავს მტერი, ეს არის რუსეთის იმპერია, მაგრამ კიდევ არის ერთი მტერი. ეს არის ჩვენივე, აი დღევანდელ დღეს აღმოცენებული ტოტალური უმეცრება, რომელიც ადამიანს ისე აბნევს, რომ ის უკვე ვეღარ ანსხვავებს და არც აქვს სურვილი განასხვავოს, სად არის ტყუილი, სად არის სიმართლე. როდესაც საქართველოში ჩამოდის მთელი დელეგაცია, ეგრეთ წოდებული ღამის მგლების და მათ არ უშვებენ, არ უშვებს ამას არც ევროპის დიადი თავისუფლების ქვეყნები, როგორც არის სიტყვაზე პოლონეთი, ხო თუნდაც? Და ჩვენ მათ უშვებთ, შემდეგ ისინი ხვდებიან პატრიარქს, ისინი დადიან, მე არ უშვებთ. მაშინ უნდა გაირკვას რა, ვინ არის მტერი და საერთოდ საით მიდის ეს ყველაფერი. როდესაც საქართველოს მესამე პრეზიდენტი არის დევნილობაში და აქ შემოდის რუსეთის იმპერიის დიდი მოღვაწე ბატონი ლუშკოვი, ეს არის ჩემთვის როგორც მოქალაქისთვის სრული პათოლოგია. თუნდაც იგივე აჟიტირება, აჟიოტაჟი ატყდა ეხა საფრანგეთის ახალ პრეზიდენტზე. Რა ვიცი ჩვენ მის შესახებ? ვიცით მხოლოდ ის, რომ გაგვიხარდა ყველას, რომ არ გაიმარჯვა მარინ ლეპენმა, რომელიც არის პუტინის თანამოაზრე და მისი მომხრე. და ემანუელ მაკრონის შესახებ ჯერ არაფერი ვიცით, მაგრამ გვიხარია, რომ არ გაიმარჯვა პუტინის თანამოაზრე. მაშინ, როდესაც პუტინის პირველი მტერი მიხეილ სააკაშვილი ყავს დევნაში, აი ამ ფონზე ჩამოდის ლუშკოვი და ვითომც არაფერი, ნუ შინაგან საქმეთა სამინისტრო მიერეკება აბსოლუტურ, როგორ ვთქვა, ეს უნდა ვიხმარო ეს ტერმინი, bullshit-ს. ეს არის bullshit. მიერეკება სისულელეს, მაშინ როდესაც უმეტესმა რაოდენობამ ჩვენი თანამედროვე ახალი აი ამ საზოგადოებისა, რომლის დემოკრატია აი ეხლა იდგამს უკვე ფეხს და უკვე უნდა გავიდეს ფილმ სოფლიოზე, ხო? გასულიც არის, მაგრამ ნუ კიდევ ჭირდება ბევრი რამ, თუ ივანიშვილს დატორმოზებულია ყველაფერი. Არც ვიცით, რომ თურმე საქართველოს პრემიერ-მინისტრი ხდება ამერიკის ახალ პრეზიდენტს, ბატონ დონალდ ტრამპს. Არა, ვიცით. უბრალოდ ვიცოდით ამ ვიზიტის შესახებ, უბრალოდ წინასწარ არ იყო ცნობილი და უშუალოდ ეს ჩვენთვის, პრესისთვის, რომ ტრამპთან შეხვედრა შეიძლება შემკარიყო. შენ უარ ხოთ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტია? აი ამ აღიარებით, ამ წარმატებული ვიზიტით
ვიცხოვრებ. Მოიხსნა თუ არა კითხვები, რომელიც თუნდაც თქვენი მხრიდან ქართული ოცნების მისამართით ისმოდა, რომ აი პრო-რუსული მთავრობა და აი ეხლაც რაზეც საუბრობდით. ტრამპი, ვიცე-პრეზიდენტი, სახელმწიფო მდივანი, სენატორები და ეუბნებიან, რომ ეს არის ყველაზე სტრატეგიული ქვეყანა მოკავშირე მთელ რეგიონში, კვირიკაშვეს. Ეს რაზე მეტყველებს, რომ პრო-რუსულია ხელისუფლება თუ პირიქით? Ხელისუფლება არის ძალიან გაურკვეველი, გაურკვეველი მესიჯების მატარებელი. Რა თქმა უნდა, ბადებს ეჭს უკვე დიდი ხანია, რომ ეს არის პრო-რუსული. Მაშინ, როდესაც ერთი ხელით ამბობენ, რომ ჩვენ, აი იმნაირად, აი ესეა, როდესაც ამბობთ, რომ შემოვიდეს ლუშკოვი და მერე ჩაფრინდეს პრემიერ-მინისტრი იმაში თეთრსახლში და ჩაიწეროს ნატო და მერე ჩაიწეროს ასევე კონსტიტუციაში, რომ ოჯახის განმარტება რა არის და ეხა დაიწყოს რაღაცა გაუგებარი მოძრაობები პრეზიდენტის მთავრობის ოპოზიციის, ეგრეთ წოდებული ოპოზიციის, სახელისუფლებო ოპოზიცია მე არ მისმის რა არის. როდესაც ზვია ძიძიგური ქართული ოცნების წარმომადგენელი პოლიტიკოსი შეაქებს ოპოზიციური ძალის წარმომადგენლებს, ყოჩახ ბიჭებო, თქვენ რომ გაემიჯნეთ თქვენს ლიდერს მიხეილ სააკაშვილს, აი მაგრები ხართ ამის გამო, ეს ჩემთვის არის დიაგნოზი. ევროპელებს საუბრობ, ნაციონალებიდან გამოსულ ჯგუფზე საუბრობთ ეხლა დეფი? ხო, ეს არის პირდაპირი ნიშანი მაგისი, როდესაც ასეთი რამეები ხდება, ეს დამაბნეველია. ჩემთვის არ არის დამაბნეველი, მაგრამ დამაბნეველია ბევრი ადამიანისთვის, მისთვისაც სიტყვაზე რაღაც რწმუნებულებას წარმოადგენს გარკვეული ადამიანის მხოლოდ ნათქვამი. თუნდაც ის ფრაზა, რომელსაც ეხა თქვენს ეთერში საუბრობდა სასულიერო პირი, რომელმაც გადაიღო ფოტო ლუშკოვთან, რომ მე არ მინდა ვიყო მონა არც რუსეთის და არც დასავლეთის. აი ეს არის ტიპიური მონის ფსიქოლოგია არის, ეგა მონა არასოდეს არ ფიქრობს თავისუფლებაზე და სხვების თავისუფლებაზე. ის ფიქრობს, რომ მას თავისი მონები ყავდეს. და რას ნიშნავს მონა? თავისუფალ სამყაროს მონები არ ყავს. ჯერის დოგმატიდანაც ბევრი რაღაცა აქვს მაგათ ამოსაღები, იმიტომ რომ არ შეიძლება, რომ ღმერთის მონათი წოდებოდეს, ვინმე ეს ადრე და ადრე ჩაიდო წმინდა წერილში და შემდეგ ეს დოგმატ მიიღო. ანუ ეხა თქვენ მონას უწოდებთ სასულიერო პირს, რომელიც თქვენამდე საუბრობდა პირდაპირ ეთერში, მამა სერაფიმე? მე ვამბობ, რომ ასეთი ლაპარაკი არის მონური ფსიქოლოგიის ნიშანი, რომ მე არ მინდა ვიყო არც დასავლეთ სამყაროს მონა და არც რუსეთის მონა. როდესაც შენი მტერი არის რუსეთი, დასავლეთ სამყაროზე საერთოდ არ არის აქ ლაპარაკი. რუსეთი გებძვის, საუკუნეებია რუსეთი გებძვის. მეგობრებო, ნუ თუ ძნელია ამის აღიარება, რატო ვიტყუებთ თავს? საერთოდ არ მესმის. ასე ძნელია ჩვენ გავერთიანდეთ ერთი მიზნით, რომ ვიყოთ თავისუფლები. ერთი წამი თუ შეიძლება, მე მინდა ეხა წაგიკითხოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს განმარტება. იური ლუშკოვი ქვეყანაში ტურისტულ ჯგუფთან ერთად მიკროავტობუსით სასაზღვრო გამშვები პუნქტის სადახლოს გავლით სომხეთის მხრიდან შემოვიდა. საზღვრის კვეთის მომენტისთვის მის პასპორტში არ აღინიშნებოდა ოკუპირებულ ტერიტორიაზე საქართველოს კანონმდებლობის დარღვევით ყოფნის მონაცემი, ასევე შესაბამის ბაზაში, რომელიც ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ საქართველოს კანონის მოქმედების შემდეგ იწარმოება, მის შესახებ ინფორმაცია დაფიქსირებული არ არის. შესაბამისად, მესაზღვრე პატრულ ინსპექტორმა იგი დაუბრკოლებლად გადმოატანა. აღსანიშნავია ის გარემოებაც, რომ ლუშკოვის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიაზე კანონის დარღვევით ყოფნის დამადასტურებელი საჯარო წყაროებში გავრცელებული ინფორმაცია საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მისი ბოლოჯერ ყოფნის თარიღად 2010 წელს მიუთითებს. ამასთან, ცნობის გავრცელების მომენტისთვის 2010 წელს ლუშკოვის მიერ კანონის დარღვევის გამო გამოძიება არ დაწყებულა და ასე შემდეგ. აი ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს განმარტება, რა სიტყვით? ვიტყვით იმას, რომ რატო არ დაწყებულა გამოძიება 2000 წელს, თუნდაც ამას. აი რა მიზეზით, ვინ დაადო ხელი ამ ყველაფერს, ვინ დააფარა, ვინ დამალა ეს ფაქტი? რატო არ იყო გამოძიება დაწყებული? და მეორე, ვეთყოდი შინაგან საქმეთა სამინისტროს აი ამ ყველა თანამშრომელს, ვინც ამ განცხადებას აუცილებლად პრეცენტრიეს თუ ვინც არის, რომ რასელოდებოდნენ ესენი პასპორტში ჩაეწერებოდა ბარემ, რომ ოკუპანტია და ცხინვალში იქ ქართველების ნასახლარებზე აგებს რუსული სამხედროებისთვის სახლებს. აი ეს არის ბულშიტი სწორედ რა. ერთი კითხვა კიდევ და უნდა დაგემშვიდობოთ. თქვენ ჩვენთან ანონსში ასეთი რამ ბრძანეთ დეფი, რომ ქვეყანაში გარდაუვალიაო სახალხო მღელვარება. სად ხედავთ ამ სახალხო მღელვარების ნიშნებს? როდესაც აი ეს ეხა საქართველოს რაღაცა უცნაურად ტივტივებს ინერციით, მე ვფიქრობ, რომ სწორედ აი დონალდ ტრამპთან თუ კი ვინმეს ემეგობრებოდა ეს პიროვნება, დონალდ ტრამპი ეს იყო მიხეილ სააკაშვილი და აქ არის ორჯერ ამყოფი საქართველოში და ბათუმში და აშენებდა და მისი მშენებლობები ტრამპ ტაუერი შეაჩერა ქართულმა უცნებამ, ეხა მისი ვიზიტი ბატონ ირაკლი გიორგი ბოდიშვილის ვიზიტი
Gheorghe Kverikashvili, dia, dia, că nu vreau. Teoria azi, mi-a tăuși de unde dava la gola. Vizite, asebe inerții, mi-a tăuși în gonia, adgane, sacapelo, esaris, didi, ძალიან დიდი უღელტეხილის გვირგვინი. Საერთოდ თელის სამყაროს გვირგვინია ჩემთვის, მაგრამ ამ შემთხვევაში კავკასიაში დიდი უღელტეხილის გვირგვინია. დასავლეთის და აღმოსავლეთის, ჩრდილოეთის და სამხრეთის და ეს აუცილებლობაა, რომ პირველ პირს ვინმე შეხვდეს. Მაგრამ როდესაც ხდება აი ამ ქვეყნის მაინც დაძირვა რაღაცა მეთოდებით, რაღაცა აი რაღაც ცუდი მეთოდებით, ცუდი ადამიანების მიერ მოფიქრებული ცუდი მეთოდები დაძირვა ქვეყნის და ეს ქვეყანა ადრეთუგიან ფსკერს მაინც მიერტყამს შუბლს როგორც შევარნაძის დროს მოხდა აი მაშინ მოხდება უკვე უკან ამოსვლა ადამიანი უნდა განთავისუფლოს ყველა იმ სიმძიმისგან რაც მას ძირავს ჩვენ ამოიყვითავთ მხოლოდ მაშინ თუ ვიქნებით ამ ილუზიებისგან თავისუფალები მადლობა დეფი წარმატებები შენ ეს იყო დავით დეფი გოგიბედაშვილი რეკლამა ეთერში რეკლამის შემდეგ დებატებს გავხსნით სტუდიაში თუმცა მანამდე ასევე პირდაპირ ეთერში ჩაგვერთება რეჟისორი ქეთი დოლიძე რეკლამა მალე გაივლის არ გადართოთ საინტერესო ბლოკი გელით წინ ხონებული გივი ბერიკაშვილის, რომელსაც 40 დარშესულებია სიტყვები უნდა გითხრათ. თქვენ მოусმინეთ იმას, წყაროზე რას ლაპარაკობენ ხალხი. სხვადან არჩენი არაფერი არ არის. ეს მის თუ არა ხელისუფლებას, რას ფიქრობს და რას საუბრობს ხალხი, არა პარტიის საამებლად, არამედ რეალურად. თქვენ გინებავთ, რომ თქვენებურად მიიღოთ ეს კონსტიტუცია. არ გამოვა, რა არის ეს, ვერ გავიგე მე, რა განხილვას ვაკეთებ, კაკა. უმეტესობა ზის აკატაშის დამკვრელი ხალხი. ეს მის თუ არა ხელისუფლებას, რა უნდა და რა უჭირს ხალხს, ხალხი და ხელისუფლება, ოცნების მეხუთე წელი. ძალიან ბევრ სტრუქტურაში დარჩა ისევ ნაციონალების ხალხი, ეს ჩვენთვის არის სრულიად გამაოგნებელი და მიუღებელი. როგორ შეიძლება მოსამართლე იყოს უვადო? ეს ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელია. სრულია და მით უმეტეს მურუსიცა. ხუთი წლის თავზე მივიღეთ სასიკვდილეთ შენელებული ქვეყანა, სადაც არაფერი არ ხდება, აუცილებლად იბეთქებს რაღაცა და მოხდება დიდი სახალხო მღელვარება. უკეთესი ხალხი არის ხელისუფლება. თუნდა შეიცვალა ეს, რომ აღარ აწამებენ ხალხს, აღარ ხრეპენ ქუჩაში ხალხს. რას ველოდით, რა მივიღეთ, სად ვართ და საით მივდივართ? დღეს რეაქციაში საღამოს 8-ზე საზოგადოების სათქმელი ხელისუფლებას პირდაპირ ეთერში. მაჩასე დაბრუნდა რეაქცია პირდაპირ ეთერში შეგახსენებ ჩვენ გვიყურებს ტევე პირველის მაყურებელი და ასევე გვისმენს FM 94.7-სა და 7-ზე რადიო მაესტროს მსმენელი მთელი საქართველოს მასშტაბით ხალხი და ხელისუფლება რას ფიქრობს ხალხი სინამდვილეში და არა ისე როგორც ეს სპეციალურად გავსებულ დარბაზებში კეთდება განცხადებები ზუსტად ერთ წუთში მე შეკითხვებით გადავალ ადამიანთან რომელიც იყო ამ ხელისუფლების ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მხარდამჭერი და თავად გასცემდა ხომ მე დაპირებებს 2012 წლის არჩევნების წინ ქეთი დოლიძე რეჟისორი უკვე ხაზია სტუდიაში კი მე მინდა მოვიწიო ოპოზიციის სათქმელს ახალი საქართველოს ლიდერი გიორგი ვაშაძე იტყვის ახლა პირდაპირ ეთერში მე მას მივესალმები მადლობა ბატონო გიორგი რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას გთხოვ დაბძანდეთ და ჯაბა ჯიშკარიანი თბილისის საკრებულო ქართული ოცნების წევრი მადლობა ჯაბა რომ გადაცემის სტუმარი ხართ გთხოვ დაბძანდეთ ვიდრე მე თქვენთან დავიწყებ საუბარს ამდე ერთად მოусმინოთ ქალბატონ ქეთის. მადლობა ქალბატონო ქეთი რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას. მე დღეს ყველაზე მეტად მაინტერესებს სწორედ თქვენი სათქმელი რა არის ხელისუფლებისთვის. როგორ ფიქრობთ რამდენად ესმის დღეს ხელისუფლებას? ხალხის პრობლემების რამდენად ადეკვატურია დღეს ხელისუფლება? ხალხის პრობლემების მოგესალმებით რა სიტყვით? ჯერ ეს ერთი მინდა დავიწყო ჩემი ოჯახისთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო 9 აპრილი, მე ბიძა დამეღუპა ამაში. 9 მაისი, დიახ. მამდა ჩემის მეუღლე, 9 მაისი უკაცრავად და ჩემთვის ყოველთვის ეს დღე იწყება რაღაც განსაკუთრებული რიტუალით. მე მივდივარ მამდა ჩემის საფლავზე, იმიტომ რომ ბიძა ჩემი სადარი დასაფლავებული და სად ჩვენ არ ვიცით. მას ის 8 თვის ფეხმძიმე იყო, როდესაც მიიღო გასისხლიანებული პასპორტი და მე საფლავიც არ ვიცით სად იყო და ამიტომ ჩემი მამიდაშვილიც ესეთი რაღაცა ცოტათი ესეთი ნეტარი ადამიანი იყო გაჩნდა რაღაც
ისეთი დაზიანებით, მაგრამ ყველას გვეყვარდა და 40 წელი ასე ხელისგულზე ვატარებდით. Ეს ჩემთვის განსაკუთრებული დღეა. Da armesmis, da verasodes ver gavigeb, im adamianebis, romlebits amaze khilikoben, romlebits amaze dges Facebook-zec kitkhulobdi, es tsarmoudgenelia chemtvis da arasdros amas ar mivigeb. Rat shekheba dapirebebs, ratomgats kidev ertkhel inga, minda gitkhra, titkos 240 adamiani ro dadioda, ik marto mevizleodi dapirebs. Ara, me gamokhavi rom ert-erti. Ara, erti tsut, erti tsut. Ar minda ekhla, modi malaparake, imito ro gizis kidev stomrebi. Me is 5 milions ro vambobdi, es ekheboda soplis meorneobas, es shesrulda asmagat, vidre is rasats vambobdi chven. Ნამდვილად შესრულდა და ეს იქნება უსინდისობა, რომ სოფლის მეურნეობაზე ვინმე ხმა მოიღოს. Ძალიან ბევრი რამ კეთდება ინგა, ძალიან ბევრი რამ ვერ კეთდება. Რა თქმა უნდა, იმ 9 წლის მერე, რაც ჩვენ გამოვიარე და რაც ამ ქვეყანამ გამოიარა, 4-5 წელიც კი ცოტა იმისთვის, იმ მოცემულ პირობებში, როდესაც შენ ზუსტადაც დასავლეთმა დაგიტოვა ეს 40 ადამიანი, ვინც პრაქტიკულად ყველა იმ უბედურებაზე აგებდა პასუხს 9 წლის მანძილზე, აი ეს იყო ჩემთვის გასაოგნებელი, რომ ესენი დარჩნენ პარლამენტში. Მე ამას ვერასდროს ვერ შევეგუები, ისევე როგორც ვიცი, რესპუბლიკელებიდან წამოვიდა ეს დიდი ინიციატივა კოაბიტაციის და ეს ჩემთვის პირველივე წამიდან იყო მიუღებელი, იმიტომ რომ ძალიან ახლოს არის ტკივილი, რომ მე დამავიწყდეს ის ან გირგვლიანი, ან რობაკიძე, ან ბაზაგაშვილი და ბევრი რამ, რაც ჩვენ ვიცოდით, რასაც ჩვენ ვლაპარაკობდით. ეხლა რაც შეეხება მხარდაჭერას, მე განაზ ურაჟვანიას და იმ ახალგაზრდა გუნდს არ უჭერდი მხარს. მე ხმა მივეცი სწორედაც, რომ ზვიად გამსახურდიას. 90 წელს ზუსტად ზვიად გამსახურდიას. Მერე, როდესაც რაღაცები არ მომეწონა, მე როგორც ერთი მოქალაქე ყოველთვის ვიღებ ხმას. Ასე რომ ნურავინ ნუ დამაბრალებს, ნურც იმას, რომ მე ვინმესთან ვარ შეკრული, ან ვინმესთან კოაბიტაციაში შესული, ვერ ვიქნები. Მე მყავს მეგობრები და ახლობლები, რომლებიც უჭერენ ხარს ოცნებას და არ დამიკარგავს ისინი. მაგრამ აი ის უფროსი, ასე ვთქვათ, უფროსი თანამდებობით თაობა, რომელიც ახალგაზრდა თაობა, რომელიც ამ საშინელებას აკეთებდა 9 წლის მანძილზე, განსაკუთრებით ბოლო 5-6 წლის მანძილზე, მე ამას ვერასდროს ვერ შევეგუები. Მერე აქ რუსიფიკაციაზე იყო ლაპარაკი, რუსეთუმოძებას და ასე შემდეგ. ლუშკოვი, ეს არ მაინტერესებს, როგორ ჩამოვიდა, რანაირად ჩამოვიდა, მე ერთი რამ მაინტერესებს, ყოველ მეორე დღეს ჩვენ რა ბრმები ვართ, კითხვა არ ვიცით. სააკაშვილის დროს დეფისაც მინდა მიმართო და მათ ყველა, ვინც არის ბატონი ვაშაძეც მოვიდა. სტრატეგიული ობიექტები უკაცრავად ვის გადასცეს? ვინ მართავს დღეს ქართული ეკონომიკის თუ ბიზნესის 80%? რუსების ხელში არ არის? რუსული კომპანიების ხელში არ არის? და ეს რა ახალი ამბავია? ეს რა, მე პირველად ლაპარაკობ და მარტო მე ვლაპარაკობ? ამას რა, ამ ხელშეკრულებებს როდის მოეწერა ხელი? Და ძალიან ზუსტად ვიცი და ძალიან კარგად მახსოვს, როდესაც მე ამას ვკითხულობ ბოლო 5 წელია და სულ არ მიმაჩნია, ამაზე მეუბნებიან, ეს ბიზნესია, ეს საქმეა. Და თურმე ლუშკოვის ჩამოსვლა დაგწევა, მე რომ ვკითხოთ, არ უნდა ჩამოსულიყო დანა 9 მაისის დღეს, მაგრამ ეს კიდე არ მინდა ამაზე ლაპარაკი, მაგრამ როდესაც მამა სერაფიმესთან ადამიანი მონასტერში მიდის, იმან რა თქმა უნდა ის უნდა მიიღოს. იმიტომ რომ ჩვენ ერთი მხრივ ლაპარაკობთ, რომ ვართ ტოლერანტულები, ვართ ასეთები, ვართ ისეთები, რა თქმა უნდა მტერთან 20 კილომეტრში რო ყავს, შერიგება არაფრით არ შეიძლება. მაგრამ კიდევ ერთხელ მე რამდენად მინდა გითხრათ, 2004 წელს, როდესაც პირველი ეტაპი იწყებოდა ძალიან ძლიერი დაძაბულობის, აი პირველი ეტაპი იმ უბედურების მაგა, ასე 200 წელი ასე დღეში ვარ და 90-იან წლების მერე. მე მითხრა ამერიკაში, ვაშინგტონში, ადამიანმა, რომელიც აქ მუშაობდა თითქოს საელჩოში და იქაც ახლა ძალიან დიდ თანამდებობაზეა. მითხრა, ნუ რასდროს ნუ გავიწყდებათ ქართველებს, რაც არ უნდა კარგად ვიყოთ თქვენთან, რომ თქვენი მეზობლები არიან რუსები. ვერასად ვერ წაუხვალთ ამ მეზობელს. ამიტომ ჩვენ
გარდა იმისა, რომ უნდა ვიბრძოლოთ ჩვენი თავისუფლების და ბოლომდე რაღაცა ადგილი მოვიპოვოთ, თავისუფალი აღარავინ აღარ არის ამ ქვეყანაში. თქვენ გონიათ ახლა ევროპის ქვეყნები ერთმანეთისგან სრულიად თავისუფლები არიან, ან ეკონომიკურად, ან კულტურულად გამორიცხულია. ამიტომ მე ძალიანაც ვამაყობ იმით, განსაკუთრებით 9 მაისს, რომ მე 93-ში იმ უამრავ ხალხთან ერთად სწორედ იქეთა მხარეს გაუწოდე ხელი. Habatonu ikats shvil mqdari dedebi iqnen diakhats da amitom bevri ram eshleba dghevadel mtavrobasats da unda sheeshalo svanerat ar arsebobs da ragatsebi ratkonda ar imedi khelisufleba mtsegan tken chamotvalet girgliani robakidze akhsenet imbichebis gvarebi visi ojakhebis tragediats iqo mashindeli opozitsiis zolis mtavari tema dghes sasamartos ყველაფერი ვიცი, რასაც მეკითხები. პირდაპირ გიპასუხებ, თქვი და ნუხო, ნუ ხარჯავ იმას დროს. Კი, მე სასამართლოთი ვარ უკმაყოფილო. მე ვთვლი, რომ საქართველოში ჯერჯერობით სამართალი არ აღდგა. სამართალი აღადგინა მარტო მაპატიეთ, ეხლა რაშიც გინდათ იმას ჩამიტვალეთ. ბიძინა ივანიშვილო, როდესაც ჩვენთან ერთად აი გაუშვა ეს ხელისუფლება, ეს პირველი ეტაპი იყო სამართლიანობის აღდგენის. მეორე ეტაპი, რომელიც როგორც გითხარით, ლახვარი იყო გულში, სრულიად მოულოდნელად ამ 40 მწარვალის დატოვება თავისი ჯიპებით, თავისი მანქანებით, თავისი გაუთავებელი უზარმაზარი ხელფასებით არიან შედა პარლამენტში და კიდე ჭკუას გვასწავლიან აქეთ. მაგათ რა უფლება აქვს ჩვენ ჭკუა გვასწავლონ? აი ეს არის ჩემთვის შეურაცხყოფა. როდესაც ვიღაც ჩინოვნიკი ახლა მინისტრზე არ ლაპარაკობდა მაღალ ეშელონზე, კულტურის სამინისტროს ჩინოვნიკი ძბედავს, რომ ბოდბის მონასტერში რაღაცა არ მოწონს და მიყვირის მე, იმიტომ რომ არის ნიშისტი და დღესაც კიევში რეკავს, ამას ვერ შევეგუები. ამას არ შევეგუები, იმიტომ რომ ის ჩინოვნიკი არავინ არ არის. არავინ. აი თუ გისაუბრია ამ თემაზე, თუნდაც იგივე ბიძინა ივანიშვილთან, ქალბატონო ქეთი, რომელიც აღარ არის პრემიერ-მინისტრი, დღეს სულ სხვა ხელისუფლება ყავს, სულ სხვა პრემიერი ყავს, მაგრამ ცხადია ის ხუდანჩია ყოფილ პრემიერ. მე ბატონი ბიძინა ძალიან დიდი ხანია არ მინახავს და სრულად არა ვარ ვალდებული და არა ვარ ისეთი, რომ შევაწუხო ადამიანი და ყოველწუთას რაღაცა კონტაქტი მქონდეს. მე არა ვარ ასეთი კონტაქტი, თუმცა მე ვარ ძალიან მადლიერი მისი ბევრი რამისთვის, რაც მან ამ ქვეყანას შექმნა და ეხლა ნაციონალებს ვეკითხები მან დროს ხედან აუდიტორიაში. ერთი უკაცრავად რა, ვინ აკეთებდა ამ ვინიხტი და ამ ფულს ამ შენებლობებში ყველაფერში? ადრე ჩუმად იყო ადამიანი, ბოლოს რო გააგიჟეს, ყველაფერი დადო და დაიდო. თურმე ყველაფერი მისი ფულით ყოფილა აშენებული ნაციონალების დროს და როგორ იმან სააკაშვილმა თავის ჯიბიდან ამოიღო ესა? ჩვენ ეხლა ვგებულობთ ამას ყველაფერს და ეხლა გავიგეთ და ეხლა აღარ არის კარგი იმის მერე, რაც ამდენი რაუმე გაუკეთა პირადად მაგათაც. მაგრამ ჯერ ეს ერთი რაღაც მინდა კიდევ თქვა, ვიცი რომ ძალიან ცოტათ რო გვაქვს. ერთი წლის მანძილზე ნაციონალებო თავრობა რო იყავით 2002 წელს, 2003 წელს რო მოხვედით, მთელი წელი თითო თვე თქვენ ივანიშვილი გიხდიდათ მილიონს, რო კორუფციაში არ ჩავარდნილიყავით თვითონ საქართველოს მთავრობას. ამას უკეთებდა რომ ყველაფერი ყოფილიყო წესრიგში და იმ დეფოლტის და ყველაფრის მერე ვინმეს კორუფციაში არ ჩაედგა ფეხი. რა არ ჩადგით? რა არ გააკეთეთ? რა ფულები არ აგაქვთ? რა ნახევარი კომპანიები საქართველოში თქვენ არ გეკუთვნით? მე როგორც ვარ ამ ჩემ ოჯახში და ჩემ ბინაში, იმასაც წამართმევენ ალბათ ეს რიკოშეტით სასამართლოსკენ და სწორედ მაგად დროს ხდებოდა ყველაზე მეტი უბედურება. ეხლაც არა, მე არა ვარ მომხრე, მაგრამ რატო უნდა იყოს მურუსიძე ჯერ საერთოდ რატო დაინიშნა, მე ეს არ ვიცი. იმიტომ რომ მისი წარსულიდან გამომდინარე, მე სულაც არ მიმაჩნდა, რომ ის ამ თანამდებობაზე უნდა ყოფილიყო. ხო ეს არ მომწონს და რატო არ უნდა ვთქვა? და მე მუდმივად და უვადოდ რაც არ უნდა არსებობდეს, არ ვიცი, სტრასბურგის კანონი მე ამაში ვერ ვერკვევი და რაღაცა მუდმივი, განსაკუთრებით საქართველოში, როგორ შეიძლება ადამიანი იყოს თანამდებობაზე?
Anum tavari esari samartvianobis tema, razec tkuen gaaketet akcentia mete. Madloba. I ratkma unda da. Mă amintom, mi-imaginia ro, madliere bizgărznoba, că anași adamiene sunt da condet, te ertic ideea ha-ți mindat cua, arac nișnul bat, trest hrama isi, otus quad reiro, ce mșuili șulta nertat, trest avedit, ragaț ert adgilas, mindoda, gvesa dilais, feși ert helme, da ismi divardam sau brotese, garșemo, inga, aiehla, las mi marta. Iko dahlobit 12 magida. Akedan bevri kalits ijda magidastan, bavshobits ijden da mesmoda gautavebeli gineba mamakatsebisgan. Kartveli mamakatsebisgan. Arts is rom meikviqavi, arts is rom sva kalbatonebi, arts merashvashi var akhla marto khom. Chemze gerari arts is rom bavshi. Ეს რა არის მითხარით? Ჩვენ იქნებ ამაში უნდა ვეძებოთ ის რაც აღარ აგვაქვს. მე ოჯახში ჩემთან არ გამიგონია აი გაუთავებელი ავსიტყვაობა ეკრანებიდან. ეს ნორმალურია? აი ამ უკულტურობიდან მოდის ყველაფერი უბედურება. აი როდესაც მე გაუთავებლად ეს არ არის naturalismi da ის რაც არის ქუჩაში ის უნდა აუცილებლად მესროლონ ეკრანიდან და ყოველდღიური ცხოვრებიდან მე ყველა ვეტერანს ვინც კიდევ ცოცხალია ულოცა 9 მაის კიდევ ერთხელ მე ვფიქრობ იმ ადამიანებზე ვინც ამ საუკუნეების მანძილზე შეეწირა საერთოდ სოფლიოში თავისუფლებას და ამიტომ ბევრი რამ არის კიდევ გასაკეთებელი ძალიან ძალიან ბევრი რამ არ შეიძლება ყველაფერი მოვთხოვოთ, მაგრამ არის რაღაცა, მე მაგალითად მგონია, რომ რაღაც საზოგადოების ნაწილი, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები უნდა მიიღოს ბატონმა პრემიერმა და წელიწადში ერთხელ მოგვისმინოს, რა გვთქვა და რა გვაწუხებს. წარმატებები, ქეთი, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად, ქეთი დოლიძე, საკუთარი სათქმელით და საკუთარი რეაქციით ხელისუფლებაში მოსვლიდან მეხუთე წელს ოცნების მიმართ. მე მას ვემშვიდობები სტუდიაში კიდევ ერთხელ მივესალმები ახალი საქართველოს ლიდერი გიორგი ვაშაძე, ქართული ოცნება ჯაბაჯიშკარიანი. მოდი დავიწყოთ შეფასებები, რას სჭირდება ხალხს, რა უნდა ხალხს და რას იღებს ხალხი ხელისუფლებისგან. გიორგი ვაშაძეს ჰქონდა ორდღიანი ძალიან აქტიური სოციალური კამპანია და ძალიან მძიმე ფაქტებზე საუბრობდა ახალი საქართველოს სოციალურ საკითხთა ჯგუფი. გიორგი, აი ამ მეხუთე წელს რა მიიღო საქართველომ ქართული ოცნების სახით? Mă picrop rom, dres, zalen didi imedgat șueba, mă picrop rom, eu hedau timisaro, calbator niketit, chartuizros, silob darom, tlat arga e critic ebia, cartulios, mașic, zalen bevri chance imedgat șueba, si ahit, ma gram, tu kuceș gaul, ceun, haz daul la parak, ebia, zalen bevri problema, haz upro ucir, sui dre ucir, da, pșieria, atasi problema, ușta e probleme, arguarde, ba da, mă picrop, tavari problema, rad, am hutic lismanzaze, cu ecane și aris rom, haz și aris uimedova. U perspectivă, anu, halin de lidrisi medici arahus. Da, tocte băie scola peri. Îmi tom rom, isin tau izgarșem, verhe dau ero, cu cana uitar de ba, verhe dau ani mesom, cu cana srapite bidaic, o insula. Are zalean didi problema, zrumui socialura tau celul. Zai, magali, te tocai nahsenet, ispacti, razi ce mu și-au dit. Hom, ozdat schramet, te atas, oras se meti socialura tau celul, vitom da upasot unda i cu bodes, hovold riurat, tviliș. Riaura, ce mă monitoring, ma ce nes, tviliș, მოსახლეობის აბსოლუტურ მომრავლესობამ იცის ხვათაშორის და ჩვენ ისეთი რამე არ გვითხავს, რაც ახლა სურპრიზი იყო ხალხისთვის. Უბრალოდ დავდეთ ეს ფაქტები და შევაერთეთ ყველაფერი ერთად. Შექმნილია კორუფციული სქემა, სადაც 16 მილიონზე მეტი არის გამოყოფილი ყოველწლიურად ბიუჯეტიდან და დაახლოებით 8 მილიონი იპარება პირდაპირ ჯიბეში მიდის მერიის მაღალჩინოსნების და რაც ყველაზე სამწუხაროა, ყველაზე გაჭირებული, გაუბედურებული ადამიანი, რომელიც მიდის ელემენტარულად იმისთვის, ერთხელ იკვებოს დღეში, ერთხელ ჭამოზე უფასო სასადილოში, სასადილოში ერთხელ ჭამოს, იმას ახვედრებენ ჯერ კატასტროფულ საჭმელს, ნახევარზე მეტი. Ეს სპეციალურად ახვედრებენ, რომ მე აღარ
არ მივიდეს, ინტერესი არ კონდეს და ვინც მიდის, მათი უმრავლესობა მხოლოდ პური მოაქვს იქიდან, პური მიაქვს სახლში, იმიტომ რომ აი დღეს მაგალითად ჩვენ მქონდა ეს საჭველი გამოტანილი, გუშინ ხო გავაკეთეთ, გუშინ წინ განცხადება. აი დღეს მაქსიმალურად მოინდომა ეხა ყველა უფასო სასადილო რომ შეიძლება გაგრძელებულიყო ეს მონიტორინგი და საუკეთესო საჭმელი უნდა ყოფილიყო, ხო? გაურჩეველი ციციბურა, რაღაცა ესა რა ქვია, ბორში რომელშიც კარტოფილიც არ არის, წარმოიდგინე ხორცე აღარ ლაპარაკობს ახლა. ამას თავაზობენ გაჭირებულ ადამიანებს და ისინი არჩევნებს ვიდეომასალებიც გამოვაქვეყნებ დღეს, სადაც ეს ხალხი ამბობს. Უფრო მეც აი მარტივი სტატისტიკა ყველაფერსო თავი დავანებოთ. აი მაგალითად ჩემი ასე ვთქვათ, იუსტიციის სახლს ვადარებ ხოლმე მაინც ყველაფერს. იუსტიციის სახლში დღეში მიდის 12000 მოქალაქე რა. 12-დან 15000, 10000 და მას ემსახურება 450-500 თანამშრომელი. ეს ხდება 8 საათის მანძილზე იმისთვის, რომ რიგი არ დადგეს და სწრაფად მოემსახუროს და იქრო შეხვალ არის აი უამრავი ადამიანია. 39000 ადამიანს თქვენი აზრით რამდენი, ანუ დაახლოებით 3ჯერ მეტი გამოდის, ხო? 3ჯერ მეტი ადამიანს თქვენი აზრით რო აჭამო საჭმელი მისცე, რამდენი ადამიანი უნდა ემსახურებოდეს, ხო? რამდენი გითხარით? რეალურად დაახლოებით დასაქმებული მთლიანად არის 350 კაცი, 300 კაცი, 350 კაცი აი ამ თელ კომპანიებში, რომლებიც ამ დაქვამბობ დამლაგებლების ჩათვლით და არ ვამბობ მარტო მზარეულებს და ვინც საჭმელსანაც. ეს ხო შეუძლებელია. უბრალოდ შეუძლებელია, რომ 39000 ეხა ამ სისტემას ვაწყობ, მომსახურების სფეროს ვაწყობ მე თვითონ სოფლიოს ეხლა ხუთ ქვეყანაში, ხო? უკრაინა, მოლდოვა, მაგალითად ამერიკაში დავიწყეთ აწყობა. ეხლა ელემენტარული ლოგიკაა რა, რამდენი მომსახურე პერსონალი ჭირდება იმის რომ მოიმსახურო. Ანუ ეს არის მთლიანად შექმნილი ასე ვთქვათ კორუფციული სქემა, არის სამი კომპანია. Ანუ კორუფციით მართავს დღეს ხელისუფლება ქვეყანას. ეს მაგალითი საილუსტრაციო ეს არის საილუსტრაციო მაგალითი, როცა როგორ იქმნება ორგანიზებული კორუფციული სქემები დღეს საქართველოში. Კარგი, მოდი ჯაბასთან გადავალ, მაშინ მე ხა შეკეთებ. ჯაბა წარმოადგენს თბილისის საკრებულოში ქართულ ოცნებას, რა მიიღო ხალხმა ამ შეკითხვაზე, მოისმინეთ გიორგი ვაშაძის პირველივე ბრალდება, რომ 5 წლის თავზე იგი უბრალოდ იმაზე რომ მიიღო კორუფციული მართვა. მოგესალმებით. მოგილოცავთ უპირველეს ყოვლისა ფაშიზმზე გამარჯვების დღეს და მიულოცავ უპირველეს ყოვლისა ყველა იმ ვეტერანს ვინც იზიარებს იმ პათოსს, თუ რა პათოსიც იყო და იგრძნობოდა 45 წლის 9 მაისს და გადავალ უკვე კითხვის რეჟიმში, პასუხის რეჟიმში კითხვაზე. ეს არის რა თქმა უნდა იაფასიანი პიარი, რომელიც ემსახურება მხოლოდ ამხოლოდ არჩევნების დადგომას და ეს გასაგებია და ამას ხედავს ნახლავ საზოგადოება. მე მაქვს აქ კონკრეტული ციფრები და მონაცემები წამოღებული ამასთან დაკავშირებით, ბატონი ვაშაძის აქტივობასთან დაკავშირებით. მე მინდა ეს გადაცეთ ბატონ ვაშაძეს და ერთი თქვენ დაიტოვოთ ქალბატონ რინგა, სადაც არის მოცემული კონკრეტულად საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ ჩატარებული კვლევა, რომელიც საუბრობს დადებით ხარეებზე, პროდუქტის გაუმჯობესებაზე და ყველა იმ ასე ვთქვათ პოზიტივზე, რომელიც შექმნა ქართული ცნების ხელისუფლება მოსლის დღიდანვე. ეს არის ბოლოს 2 წელიწად ნახევარი სამ წლამდე დრო, რომელშიც ჩვენ მოგვიწია ძალიან ცირე და ასე ვთქვათ ძალიან კარგი შედეგი, ცირე დროში ძალიან კარგი შედეგის დადება და მე მინდა ეს კამერა ვთხოვო უბრალოდ ვანახოთ საზოგადოებას ძველი და ახალი უფასოს ერთი წუთით ხალბატონო, ერთი წუთი არ შეგაწუხებ თქვენ ამაზე. ერთი წუთით, აი თუ შეიძლება, ეს არის ძველი უფასო სასადილო, ეს არის ახალი უბრალოდ. ეს არის ახალი სურათი, თუ შეიძლება რომ ვანახოთ საზოგადოებას. ეხა ჩვენი კაცი ეხა. და ძველს ახლავე განახებთ. აი, აღარ არის ძველი კამერია მაპა. თუ შეიძლება მესამე კადრზე მიაწოდოთ დღეს საჭმელი რო გამოვიტანოთ. ბატონო გიორგი, თუ შეიძლება მე არ გაწყვეტინებდით. არა, არა, შევადაროთ, ეს არის შედარება ერთი წუთით, თუ შეიძლება. ეს არის ძველი და ახალი. ეს ვანახოთ საზოგადოებას. ეს არის ძველი და ახლის შედარება. ეს არის ერთი სურათი. ეს არის ახალი, რა თქმა უნდა, ახალი მონაცემებით. ეს არის ძველი მონაცემებით, სადაც ძირსყრია ადამიანების საჭმელი იატაკზე, სადაც არის კარგად აღბეშტილი უარგისი პროდუქტი. აი, ნახეთ. თქვენ თვითონ ნახეთ, ეს პომიდორს გავს, ეს კარტოფილს გავს, აი, დამპალი კარტოფილია. ეს იყო ძველი ხელის წინა ხელის. ეს არის, რა თქმა უნდა, ძველი. ეს არის ერთი წუთი, დიახ, ეს იყო ძველი, რა თქმა უნდა, ერთი. აქ არის ძალიან საინტერესო ფრაგმენტი, სადაც კატა არის გამო ძველი რაშუაში. მე გეუბნები, ეხლა რა მდგომარეობაა? ეს არის ძალიან კარგი მდგომარეობა. ერთი სტატისტიკაზე გვიხარით. ეს არის, სადაც კატა მოიყვანეს თაგვების დასაფრთხობად 2014 წლის სექტემბერში, როდესაც აი მდგომარეობა ძალიან ცუდია. აი მდგომარეობა ჩავარდა ახალ ხალხი. აი
Ეს არის ფული, რომელიც მიდიოდა შევარდნაძის დროს კორუმპირებული ჩინოვნიკების ჯიბეებში. Პასპორტების ქრთამის აღებაში, ქონების რეგისტრაციის ქრთამებში. Მე ეს ფული ჩავდე იუსტიციის სახლების მშენებლობაში. Წადი ეხა და ყველა დოკუმენტი შეამოწმე. Titeuli capici și amuți. Tu și ne capix nahau, ce îmi smir, ce îmi smir, mi-e za doar să-i hește, dau de hoa. Ce va pare? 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 Georgi va șeze, șenta. Georgi va șeze, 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 Georgi Rato ce am ochiul național urmă drăbăgan. Trei, dar rato ar da tobe mașină regim. Tu ari ziare bine, am pus pe urmă. Cât e trebuit? Mereu ca un național mădrobași, manam, să am gerodaro, național mădrobași, transformația și se zlebeli. Roza Daurtsmundi, național mădrobași, transformația și se zlebeli, dar ima halgaz de bis, țina plan ze gamu cuana, dar matuis, xizga capua, romelis, trei smagate, ahali sa cartoldan, trei dagami argazine, tu în meria și se zlebeli cu național mădrobași, mi-aș obi da autove național mădrobași. A ce e heba? Cihis, danășaulips, sistemul danășaulips, ați de buda. Es, ce mu jaba, roicote, este cueni danășaulia, tu vin me unda aici de siheși, tu vin me unda aici de am pact evze siheși, da trebuie să arsi siheși. Me, oriate este un meci, da mă pune buli. Sajarot, majori si, inga asta îngadat se măște absolut urat colgan. Sajarot, uit hodit titeule, adam menis, dajjas, vinsat, mi uzgoda brali am danășaulepși. Da, ide e tchavam, pe sari, martlat sa hrăna, nu sunt avem danășaulepși. Me, aruicote, sunt aruicote, ocru canis ca și roahal gazda bici, sunt aruicote, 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 Adevărul este ușchiabă.
Mere Andreișule arafes arașaub, da. Ken Andreișule tro represiere. Shen erti tsuti dinareob, da biznes menedžer. Modi, ert kitkhas medavsav ra, kho. Zalian kho. Kho, ert kitkhas medavsav. Andreișulis mokitxe. Saakashulis, Saakashulis mokitxe ra. Me, ert kitkhas medjabasav, kitkhasava. Da dghedaga me rotsa ginda, ai rato ogobi var, itsi? Matgan gasxoebit am kweqnidan. Isini gaiksne rogorc chas damnashaveebi iqnen. Me matgan gasxoebit am kweqanashi var da vibzvi bolonde. Imtoro arts erti damnashavule ar arti. Jabasav, Maxev Adwili sala para coar, odisat guvernul. Adwili, Oțineba, romesat, ai teti dolizetski, romelici cu actiuri mhadam, ceri cartuli oținebis, ima se daueba, tundac, coabitația, tundac, ima srat, omaris, nahevari, naționaluri, mozroba, trescheli suplebis gunce, roțat, coen, coen, stau și gau, geaba, eschi, coabida, me mahso, hart, coen, zalian actiuri, ai am sac mebze, tres, ragaz, anjuebi, arga, cartuli oținebis, aromat, gelepso, ai viga, zueli naționale, bitcoins, guerditarian, dar trebuie să ne gândim să facem ceva paralel. Bine, mața de trebat nu Concret, Să-i Acedan gamomdinare ეხა, ჩემი პოზიცია მე რაერთხელ დამფიქსირებია და დღესაც ვაფიქსირებ. Ეს აბსოლუტურად ყველა ეს ადამიანი გვარსახელებს ეხა დღეს არ ჩამოვიდა, ჩემთვის იქნება და არის და ყოველთვის იყო მიუღებელი ორგანო. Მაჩორის თუნდაც თქვენს გუნჩი იყვნენ? Მაჩორის თუნდაც უვადო სამართლების დანიშნაზე. Მე ავთვლით ჩემს ესეთ ადამიანებს, მე ავთვლით ჩემს გუნჩი, ჩემს გუნჩი მე ესეთ ადამიანებს, ნამდვილად ავთვლით და არ განვიხილავ და თუ ვინმე ეხა თვლის, მაშინ დამიკონკრეტოთ, კონკრეტულად ვილაპარაკოთ. Vis gulis cum da romul. Ara, Marto Levanulici de sacrificare guaric tu ar gândi dau bine, e gari să arăți o poziție la cumva unde. Meu picrob, sădat, chiar, îi cum da, anu da concret e chiar. Ai bătăni Gheorghe și am trebuit să iei chiar. Mi-a luat cei, da, greșeală cu alu, mea naționali al copilor arăți rusul obrazul de cavior. Nu mașină are zi ale pteșii, mașină, Odată
თქვენი პოლიტიკური ორგანიზაციის თავი ლუკას ყველაზე გაჭიროდა ხას უჭამ საჭმელს ვის აი სიცილია ბოშ ბოშ ასკილის წვენი თეთრი გახადე წითელი შეხოთ ეხა რაზე მე აღარაგები ნიმჩეთ რა ჯაბა საჭმელი ნამუსი იქენიეთ რა რა ისი უნდა ვის ნამუსო ლაპარაკი ნამუსობის ჭამები რომ ერთ წელიწადში ხალხ ნამუსობის ყველაზე უფასო ადამიანი რომ ბოში რომ ასკილის რომე და მაქსო სურათები ნაჩვენები ნაჩვენეთ კადრები რა შეიძლება დღევანდელი იმის საჭიროა ეს გამოტანილი შეჭრას მიწე უნდა სიხვა და კიდევ ერთი აი მაქსია მარტო ამათი მერიაში ყოფნის პერიოდში ჩვენს მიერ გამოძიებული საქმეებიდან გამომდინარე რამდენი ადამიანი არის მოხსნილი თანამდებობიდან რამდენი არის პასუხისგებაში მიცემული აი მაგალითად გეტყვით რა გეგინი ჟარაძე გახსოვთ ეგეთი პიროვნება რომელიც ეწოლა სახთენდა თავის თანამშრომლობის გასაუბრებაში რის გამო მოხსნეს სწორედ ჩვენი ახალგაზრდების მიერ გამოვლენილი ანუ თქვენ ხართ აქტიურები კარგი ალაზი სოლისმა გახსოვთ რომელიც ასევე ვის გამო გაათავისუფლეთ ლევან ხაბეიშვილი რო გამოდის ხოლმე ამათ აი კმილებში აძაგძაგებთ იმიტომ ხა უნდა მომცეთ საშალება რომ მე ჯაბაში ხარ ეს რა ახალგაზრდა ისეთივე როგორც საზოგადოება ისეთივე როგორც იყო ალაზი სოლიზმის შემთხვევაში რომელიც გაათავისუფლეთ მე კონკრეტულად ისეთივე როგორც იყო სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე მალაღურაძი სოლიზმის შემთხვევაში რომელიც ხთამის აღების აქცე დააკავეს აი ეს არის შედეგები გეტყვი და ლევან ხაბეიშვილი ერთი წუთი ნისისტმაზე ხეები რო გადაიღო ეხლა რო იცოდა ხეები მეორე დღეს ლევან ხაბეიშვილი წერა აღურის დროს გამოვარდით სუყოლა მადლობა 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 შენ პარტიაში წერა კითხვა ხო იციან რატო გამოაქვეყნეს ამი ხსენი ილია ჯაბა ჯიშკარიანი თბილისის საკრებულოს მილიონერთა სიაში ეგ დაწერა ჯაბა რა ფაშოს მითხრეს არა ილია ჯიშკარიანი ხო მუშაობს იქ ა ეგ შემთხვევით გაიგო არა ილია ჯიშკარიანი თვითონ ჟურნალისტმა და გასაგებია მე ჯაბასთან მინდა ეხა გადავიდეთ ერთი კითხვა უნდა დაგისვათ თქვენი პარტიის წარმომადგენელი არის ძახ და ჩვენი ხელისუფლების წარმატებაზე რომ მატარებელი გვირაბში ვერ გაეტევაო აღარ მახსოვს გვარი მადამ ყუბლაშვილი სახელი აღარ მახსოვს კი დაწიეთ ის ლიაზა ხო იძახდა რაღაცა გვირაბში ეს აღარ არის ჩვენ პარტიაში გვირაბში აა გვირა გადმოგილოს კარგი ერთი კითხვა უნდა დავსვა ორივე თქვენგან და ჩვენი ფორმატე სამწუხაროდ არითვალისწინებს ძალიან ხარჯს დისკუსიას ერთი კითხვა უნდა დაგისვათ ორივეს და ჩვენი დრო პრაქტიკულად ამოიწურება ჯაბა რა მიიღო ხალხმა ამ ხუთი წლის შემდეგ სოციალური მიმართულების გულისხმობთ აი უცებ კითხვით რა სკივა ხალხს რაზე საუბრობს ხალხი როგორცი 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 ადგილობრივი თვითმართველობის ხელისუფლებაში მოვედი თბილისში ბატონმა ნარმანია მოიგო მერის არჩევნები 2014 წლის სექტემბრის თვეში სოციალურმა სამსახურმა ბატონმა გელაჩევიაშვილმა შეამოწმა აბსოლუტურად ყველა უფასო სასადილო ერთი და იგივე დღეს სექტემბრის თვეში და მივიღეთ ძალიან ბევრი დარღვევები და მე მინდა წაგიკითხოთ ეს დარღვევები რა არსებობდა ამათ მათ დროს ეს იყო აღრიცხვიანობის არარსებობა საკვების უხარისხობა მოწამვლის ფაქტები ანტისანიტარია რომელიც განახეთ ხაფანგი დგას უფასო სასადილოში და კატაყავთ დაქირავებული რომ გააქციოს თაგვები ხელშეკრულების პირობების შეუსრულებლობა ანუ რას ნიშნავს ეს მოკლედ განუმარტავ საზოგადოებას აბსოლუტურად პირდაპირ უწერიათ ხელშეკრულებაში კონტრაქტორებს ნებისმიერი კონტრაქტორი ვალდებულია ერთდროულად მიიღოს ბენეფიციართა სიის 3% უფასო სასადილო ერთჯერადად და ესეთი ნორმა საერთოდ არ იყო დაცული ასევე იყო საათებთან მიმართებითი დარღვევა ძალიან ბევრი ადამიანი უნახეთ ანუ ციცოე არ ასაც გაბრალებს თუ შეიძლება დავაწერინეთ ადამიანებს რომ აი გეტყვით რა ჩვეულებრივი ბენეფიციარი უნდა მივიდეს დილის 10-დან 2 საათამდე ამ 72 უფასო სასადილოში რომელიც ქალაქ თბილისის მასშტაბით არსებობს დღეს სამი დავამატეთ ამ მიმართველობის დროს 59 იყო ხოლო 14-დან 16 საათამდე უნდა მივიდეს უკვე დამატებითი სიის წარმომადგენლები და ძალიან ხშირ შემთხვევაში რამდენიმე უფასო სასადილო იქნა დაკეტილი მაგალითად დიღმის უფასო სასადილო საბურთალოს რაიონში და ძალიან ბევრი ფაქტები არის ძალიან ბევრი ფაქტები რომ ეს არისო სქემა კორუფციისთვის შეგიძლიათ მიპასუხოთ კონკრეტულად რა თქმა უნდა ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ რა ნარმანიაზე მერიაზე თითოეულ ჩვენთანგანზე ქართული ეროვნების ხელისუფლებაზე რომელმაც ქვეყანა მეორედ დაბადა და მართლაც თავისუფლება მონატრებული ქართული ერი აწაფა და აღირსა იმ თავისუფლებას რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. ეს რომ დემოკრატია არ იყოს, სადაც ჩვენ ცხოვრობთ თითოეული ჩვენთანგანი. ეხა ბატონი ვაშაძე ხო ამდენს არ ლაპარაკებს. ეს რომ სააკაშვილის რო იყოს ბატონი ვაშაძე ხო ამდენს არათუ არ მოვიდოდა ეთერში. საერთოდ საჯარო აქტივობასაც ჩემი აზრით პირადად ჩემი აზრია ეს. ვერ გაბედავდა, ვერ გაბედე თქვენ ბატონო გიორგი იმ რიგი საკითხების წამოწევა იმ წლებში, იმიტომ რომ ალბათ ჩემი აზრით გეშინოდა. ან რაღაცა პირადი კომფორტით მოწყობით იყავით დაკავებული. საკითხები ძალიან ბევრი გავაკეთე და მოვასწარე. დავამშვენებ ხო რაღაცა ტინები.
Ai să le calbete noi îngăduiți. Me mowiquane am asupt cu at moțiunii situației. Ai nu coi n-am activurat Compați și acari ar crea o dată, ide ragați să-i zic, ia, n-ar uiți, da, nu, da, ali, sunt niște elemente, da, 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 video controlit, control de bază, spălă perida. Ai, video cadrebi, am urmărit. Am urmărit. Tu știi ce ne-ți ertie, cu ce masale bira. Patron Gheorghe s-a spălat. Sacartulos ne-a bismirat mocala, că s-a acces să-ți le bulbam. Imbar tu zgam să Ce deni, Danașa Ulian, Targova, Gamova Ulian, Matloba, Gheorghe, unda ca vide, da sa strulis, asa e rahteboda, mașina la gaketa. Rahteboda, e kit, mașina, ce ulebriva, Adam, ce ulebriva, ce ulebriva, playlisti, ce ulebriva, absolut, Adam, ja ne bi, ih mamușave personale, vitam Halbeton, Inga, ih o beneficiare, movida, da, memova, cer, Helsda, ce agitule, am colo pe și da, am lars, ci beși ce au ide. E, ce n-a hukvete, ta hal contractul, sta hal ime, strakuia. Armo Madgin, le-am spus, am upasul să se duce, am spus, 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 am Rad Sahlam, o vismine, am să zic adevărul, Hedos, este ce uzlevelio. Să zic adevărul, bă, dar visat mesi, cu ce a primit, ai găunul, ai sunat pe lete și pe havazi. Ai scopiat, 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 ai Ceni strategia, rășim gomare. Să obrazăt chiar, ei, ca debate, ei, chiar da, am tăurat teșcola pere. Ola, săcme, mi-i cos bolunde. Am săcme, upiro botinga. Am săcme, mi-i ucan, bolunde. Cred că ei mi-iret, țuciaba, săhelips da guareps. Țuciaba, stai măxorit, săhelips da guareps. Ima domiene bise, vins pulișonit, rami igok ide. Machoris, Meriaș, vins tânari eschalchi da caușire bulizat. Oari mai zda mai zes companie bise. Da, așa șemdek,
procuratura și ți-mă ceri, scoși, trebuie să-i legau cu zaunem, tower procuros, da, imediat, șeptuteva, da, mindero, am sacmeze, vesa obrot, ce ni mai sacmeze, ustate amășiaru, ce ni absolut, profesional, tot gevi. Am pirobeb și gagwezar, da, gunci, i se da mine, bi se ce uzle, corupție, si ne-am dexola, ca și am să ce ne putem oponentii dau nahot ekneba tu ara gagzeleba am prokuraturashi am omagaria es kveni mekva zalian kargi khoshele khovedat me chemizlia prokuraturis davemukot madloba prokuraturas ase rom khinaza qavit eti tsutis ras isu khinaza qavit prokuraturis baton georgis eschinodes da mis qofil taranum me gitkhari tu jagaunda eschinodes 5 tselia prokuratura akhalia am kvekanashi da tuvinmes dacherani da dacheketslo tu akam visa eschinoda gaitsa sazogadoebis sazogadoebis gaitsa ეგეც არ არის გიორგი, კარგი საქციელი დამიჯერე რა შეფოთ ხანაგუნდოზე. ესე რომ ილაპარაკო ეს ძალიან ხანაგუნდოზე არ წირავენ ბოლომდე გვეჭირდება. ეს ისე რა ვიცოდე რა. ვისაც ეშინოდა გაიქცა ანუ ვინი? ვიდიოში საშუალება. სააკაშვილი, ადეიშვილი, ამათი ხელისუფლების დროს გენერალურ პროკურორის მოადგილე. გაცხოვეშო ადამიანები წასულები არიან ქვეყნიდან აღარ ჩამოდიან საერთოდ. მინებიან წასულები. ვარებიტად ისა რა ქვია, ნაცლიშვილი. ნაცლიშვილი. არა, საათარი, საათარი. ნაცლიშვილი. ნაცლიშვილი, ნაცლიშვილი. საათარი ვერაზე და ძალიან აქტიურადაა წარმატებები ჩეულებრივი მონაცემებში იყო რაღაცები შეიძლება რაღაცები დიდი მადლობა არა ლაშანაცვლილი კარგახანია ეს არის ჩეულებრივი მონაცემები პოპულისტური განცხადებების ასკადი რომელიც შეიძლება რას ქვია არ მინდა ეხლა კაი გეხვეწები არ მინდა ეგეთ საუბარი ძალიან არ შეიძლება შენ არ გინდა ეგეთ არ გინდა ეგეთ საუბარი გეხობა დამფარდა შე თქვენი მართლობის რეჟიმი დამფარდა ჩემი მართლობის რეჟიმი ბაქე ხარ დამარცხებული შემოჯაბა ერთი ორგანიზმი ხარ ერთი მორჩა მორჩა ვეღარ განმეორდებით ვეღარ ვეღარ განმეორდებით ეხა მოდის დამშვიდი თქვენ ჩა დამშვიდებულები ვარ ჩა დამშვიდებულები თქვენ დამშვიდით წარმატებები თქვენ მოკლედ დაველოდოთ როგორ განვითარდება პროცესები ეს ყველაფერი უკვე ადგილობრივ არჩევნებზე დადებს თავის შედეგებს გიორგი ვაშაძე ბრალდებები და ხელისუფლების პასუხი ჯაბაჯიშკარიანი იყო ჩვენთან ეთერში დაგვიანოს ვაშაძე ველოდები ჯობ ზადი წადასგინეთ წარმატებები თქვენ კარგად ზანდებოდეთ მე ვემშთობები სტუმრებს რეკლამა მალე გაივლის დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ და ერთად ვაჯამებ ინტერაქტივს. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, მაშას ერთად შევაჯამოთ ჩვენი ინტერაქტივი უნდა შემოეშვა თუ არა. საქართველოში იური ლუშკოვის 62-27%-ზე ასე გაიყო ხმები. 62% ფიქრობს, რომ არა და სულ ბოლო ინფორმაცია. როგორც უკვე გითხარით, ყიბულის მინდელის სახელობის შახტაში უბედური შემთხვევის შედეგად 4 მეშახტე სიმაღლიდან გადავარდა და სამწუხაროდ 4-ვე გარდაიცვალა. ადგილზე მიმდინარეობს სამაშველო სამუშაოები და რა თქმა უნდა ალბათ დღეს ამ თემამ ყველა თემა გადაფარა საქართველოში მუშების ასეთი ტრაგიკული დასასრული. არაერთხელ ჩვენ ეს თემები გაგუშუქებია და ალბათ ეს არის ერთ-ერთი ნომერ პირველი პრობლემა ამ ქვეყანაში. შევხვდებით ერთმანეთს უკვე პარასკევს მთავარი თემით. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. კარგად ზანდებოდით. Ati mogle,